Hello, hello. Გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ხართ? მოგესალმებით. დაიწყო. ა რა გინდათ, აბა? О, вици да, рау. О, დაგრუნდით. დღეს მარტოა, კი, დაუშვენ. დაწილობა. სამი ხოლო უყურს, რა ხო? აი, დოტა გავხსნათ. კაუჩი მის საწავია. ბარნი. გაკვირი. არ გვაინტერესებს შენი საწავია. დავაი. დავაი, მაგრამ არ მოხვიდეო ბიჭიცოს ხან. მაგრამ უცხოთარავია როცა მოვა. აი, ახლა შევალ დოტაში ჩვენების დრაფტი უკვე დაიწყო. ხმა ყველაფერი ნორმალურია და იმით. კი, ჩუსტები სტანდარტულად ხოძია. ჩუსტები არის უკვე ჩანს. კი, და თავის თავას. აჰა. ოთახში მეგონი მაგის ფერს მსუნელი გახს ხალხი. არა, არა, მსუნელი გახს არასდროს. და რაღაც იცავი ხელაში რა იყო რეალი. არა. აი. ექსელას ტერორბლეიდი ცდოს ხალხი. არა, არა იყოს ექსელას ტერორბლეიდი. ექსელას ტერორბლეიდი. ექსელო რომელია? ყავა შეიძლება გიკითხებიან Enigma vs OG Sid რას ფიქრობ? აა, იმას ფიქრობ, რომ ნიგმოს OG Sidმა რომ მოუგოს Enigmas. აა, გაიდულია. ან ინსტალს ვიწყებ დოტის. თუ გაყიდულია თამაში. აა, რა, ვერ გაყიდის პირველ მაჟორს Enigma ნამდვილად. აა, სორესა. ვერ გაყიდის. მიკროფონი. რავი, აჰა, დაგანახებთ მიკროფონს. ხო, მაგარი ძმა. აუ რა, აია სიწყნარე სტრინგზე თუ ბიჭო, სად იყავით აქ? ბარნი მდაწერა. მაგრამ ეს მეგონი სხვა ბარნია, იმიტომ რომ რაღაც სწორედ ეს ჩვენი ბარნია? არა, უგურია. არა, ბარნი ქვედატირო, ფეიკია ძმა. ბიჭო, არა, რატო არ მგონიც ხა? ოფიში ბარნი არის ხა, მუბული ინტერნეტს ბარნი არ დახარჯავდა, შანსი არა. ო, მაინც აფელო სალდასტანიანი ეგ და აა, მოგი მაკელო და ნახარჯის გაწევა. ერთი მე მაინც დავჩიქავ. ხო, როგორ ისმის თქვენ არგენტინით? ხო და კვალიფაიერს რაც შეეხება სერიოზული ქაოსია, სონეიკოს გუნდი ეთამაშება სიკრეტს და ძალიან მარტივი გადასავლელი არ იქნება სონეიკო, მაგრამ იმედია გავას სიკრეტი და Enigma ეთამაშება OG-ს. სულ ჩემი ხმაც გვაქვს. Fake Barnits adgilzea. Vega კუთხეში ტირის. არა. სამი კუთხეში ხედავ? ბიჭო, არა, ეგი კაცი არა, რო კუთხეში ტირის, ხო? აი, დაიწყო ჩვენი დრაფტი. აბა. აბას კამერას თუ გამოვიდანთ. ეს რა უბედურებაა. იმენა თურქეთის ნაკრებს ვეთამაშებით, მე მგონი ფათიხ თერიმის მეთაური. რა მაგრის სულეთ უხმინა. ო, რა უყენებს ბიჭო ტიპი. ექსელას ბოშობა. ექსელას ბოშობა. კი. ეგო, ამ მაშინ ცხვარის ად არის. საკმაოდ არასიმპატიური ვიზუალის მქონე ბავში უყენიათ. აი, მე მგონი თურქები არიან, ხო? ერთხელ არის ძალიან გადაობა ისტორია მოგვიდა, მოკლედ სკრიმი გვაქვს,
ძალიან კარგ გუნდთან და მაგათი მენეჯერი იყო თურქი. და კაროჩე, ტიპი წერს პაროლს რა, თან რომელსაც ჰქონდა სკრიმი დათქმული, ცოტა გადაცდა და გვეჩქარებოდა რა მე იმას ალიანსა თუ რაღაცას თქვა თამაში და პაროლს წერენ ტიპები რაღაც DPI 123 თუ რაღაცაო რა. და ბიჭო, ანუ ეს ი რომ მომწერა იყო წერტილის გარეშე, ანუ ინგლისური წერტილიანი იყო წერტილის გარეშე რა. ბიჭო, შევდივართ, ვერაფრით ვერ შევდივართ. ბიჭო, რა რა ხდება მეთქი და ტიპი წერს ესეთ რაღაცას. It's not i. ანუ it's not i, it is u რა. ბიჭო, მეთქი შეხოვარ, ანუ ცოტა ადამიანი common language-ზე რო ისაუბრო, არა მეთქი და ეს თურქი ვარო, მოდა თურქული დავაყენე პაროლად, შენ რა გინდა? აჰ, მეთქი. მართლა ბიჭო, ეგ უნდა გეძენო რომელი იყო, ხო? და ჩავწერეთ ტრანსლეიტორში Turkish AI და შევედით ლობიში და მე დავწერე მეთქი ეს ჯგუფიდან გააგდეთ თუ შეიძლება. ანუ ერთხელ ხილოს უპასუხებ ყოველ შენიშნება რთვით. ანუ CS:GO სტრიმი როდის იქნება? ანუ ამ კვირა შეიძლება იყოს, მაგრამ მაინც ვერიდები სტრიმს, იმიტომ რომ ეხა კაქტუსის ტურნირი იწყება და ვირ შევნია ისე ვითამაშოთ ტურნირები, რომ ნაკლებად გამოაჩინოთ ჩვენი სტრატეგიები. მოგონი გენური. ო რა. შენ პროვიცი კაუნტერს. არა, ხო, ანუ ეგრე გადავწყვიტეთ რა. არ ვიცი შეიძლება არ გქონდეს დიდი ხანი. ეს კამ იდეაში თუ მაგა უნდა მომიდიოდეს რა. როგორც შეიძლება კაი იქნება, რომ ეს მაგიდას არ მივიჯახო და არც აჰ, მაგიდას არ მივიჯახო. სა. აა, ეგა წინე. დრაფტზე რა სწყავა რა? აა, დრაფტზე რავი. ისწავლე ჩქვა თუ არა? ჩქუას ესე ისე და ხომ ვერ ისწავლიან. ინგეიმ ხარ როგორ ანიტა? აა, სტანდარტულად. არაჩი დრაფტს რა შეიძლება. დაწება კარგი აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტორი არის ის, რომ ორი ძალიან სუსტი საპორტი ყავს, სუსტი იმგაგებით, რომ შეიძლება ლუკმად იქცეს მაგალითად ჩვენი ნაიტსტალკერისთვის, რომელზეც გვყავს ვინქსი, ალბათ საქართველოსი საუკეთესო ნაიტსტალკერის მოთამაშე და ცოტა ხანში დავინახოთ რატო. Ну, ეს ორი საპორტი მინიმუმ 15 დესით დამთავრებს ალბათ თამაში თუ ვინქსას წავუვიდა, იმიტომ რომ ესეთი სკუში და უცველი საპორტები ძალიან უყვარს სტალკერს. ბანები მირანა, კუნკა, ლეგიონი, ლიკანი და ლიჩი. ხოლო ჩვენი ბანები არის ლაიფსტილერი, ვენჯი, ანდერლორდი, სლარკი და აიო. გამომეტეს ყოველიცი. ანუ ამ ახალი მას პაჩი. ვისარმედი ხო საკმაოდ ძლიერი საპორტია, დემეიჯი დიდი აქვს როგორც ვიცი. კი, ანუ ისე ძლიერი იყო და ახლა დაუბაფეს პასივკა მეჯიკ რესისტი მისცეს და ნუ ჯერჯერობით ვერაფერს ვერ იტყვია, სანამ დახურული კვალიფაიერი არ იქნება მაჟორის, რომ იქ უკვე tier 1 დოტიდან დავინახოთ რა არის მეტაში და რა არა, ესე ვერაფერს ვერ იტყვია. ო, ჰიპერ როგორ ხარ სათხარ დაკარგული. ბანია და მომგვიუნდა. ხო, მოკლედ ლუნა. ეს სავარაუდოდ მეოთხე პოზიციის ლუნა მეგონებოდა. რუბიკი რო არ დამინახა. და ახლა სავარაუდოდ ან მეხუთე ან ქერი, არ ვიცი ნამდვილად. ანუ გაიგე, ჩემი ხმა კაია, დოტის ხმა კაია, ხო, ყველაფერი კარგად მიდის. ოპა, ბრისლბექი, საინტერესოა. ეს უკვე კაი პასუხი იყო სტალკერისთვის. პლუს ამას კოტლი ბრისლბექიც ისტორიული ლეინი, რომელიც ყველა მეტაში ძალიან მაგარია. მანკი კინგს ნუ ექსელას ირკულში არ შედის და ომარ ცოტა სხვა როლი აკისრია გუნჩი ვიდრე მანკი კინგი. გუშინელთან დაკავშირებით ვიციო, ძალიან გული დაგწყდათ. მე არა მარტო გული დამწყდა, სერიოზულ რეიჩი ვიყავი გუშინ, რომ სეკრეტამდე დაგვაყდა ორი ნაბიჯი, ორიც არა, ერთი ნაბიჯი. ანუ რეალურად, ანუ ძალიან გულ ხდებოდა რომ გითხრათ ხალხო, მთელი ჩემი რეიჯის მიზეზი იყო ის, რომ ეგეთ გუნდს არ როგორ თანაც გუშინ წავაგეთ, ხო? ანუ
დღეში დაახლოებით 10 ჯერ ვუგებთ მაღაზიაზე ბევრად და ჩვენზე ჩვენ თვითონ ჩვენზე მაღალ საფეხურზე მდგომგუნდებსაც ძალიან მარტივად ვუგებთ თუ მოვინდომეთ და ადამიანურ დრაფტს გავაკეთეთ. მაგრამ გუშინ არ ვიცი აბსოლუტური დოქშიტი იყო ისაც გავაკეთეთ, ასე რომ კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით, რავი. აი ის ხუთი კაცი, ვინც გუშინ დაგვამართხა, აი მართლა რო ეთქვა ვინმეს რომ მონასპას მოუგებსო, ძალიან დავცინებდი და დავცინე კიდეც ტელეფონში ალბათ გახსოვთ რა. ასე რომ მაგალითად დღეს სერიოზული თათბირი იყო და მიმოხილა, ასე რომ ეგ პრობლემა დავივიწყეთ მოკლედ. ო, დაზლი. ეს ალბათ მიდერი დაზლია. გუშინდელი ექსპერიენსის შემდეგ სავარაუდო დომარი შეეცდება გაიმეოროს. მოეწონათ ბიჭებს იდეა ალბათ. ლასტიკი რავი, ექსელას გმირი ყო სავარაუდო დატოვებული. თუნდაც ვაიპერი იდეალური იქნება აქ, კოტლი კრისტალა ვერაფერს ვერ უშვებიან. ბრისტლ ურსას კი ძალიან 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 კონტროლს. ნა მშვენიერი იქნება, მაგრამ კიდე ძალიან ბევრი ვარიანტია ახლა, რადგან ქერი პოზიცია დაგვრჩა ასაღები. ასევე სლარკი შეგვილია, ამ ხელში სლარკი, ა ბანშია სლარკი. გატეხა. სლარკი ძალიან იზივინი იქნებოდა. კიდე რა ვარიანტები ერთი მინუს გადავხედოთ. ну разори, რა თქმა უნდა, разорის აღება აქ ავტომატური ჯიჯი იქნება. ქერიკოს ასაღები სავარაუდოდ, ну არ ამგონია რომ უნდა ქერი ვითამაშით. разори ან ვაიპერი? ვაიპერი იმენ და არა, разори ძალიან სულოზე იგებს ამ ხელს, კიდე რა შეგვილია. Ну, ილუზიებიანი გმირის ვარიანტიც არის. დროკა. დროც მოსულა სხვათაშორის. რა ვარიანტების მეტი რა გვაქვს მოკლედ. ლასტ პიკი გვაქვს პლუს. ეხლა ვნახავთ, არატომაც ჩავთვალე ეს ბრისტლი იქნებოდა ქერი. სტალკერის წინააღმდეგ დააყენებენ ლეინზე, მაგრამ შეიძლება დასვაპონ, არაფერია გამორიცხული. ეხა სავარაუდოდ მიდლეინერს ნახავთ და მერე უკვე მარტივად შეგვიძლია და ფინიშება ამ დრაფტის. პუკი. გასაგები. ну საკმაოდ ну кай ლეინინგი აქვს, მაგრამ ეს ეხა ძალიან დიდი შეცდომა იყო მე ვთვლი, იმიტომ რომ მე როგორც პაკის მოთამაშე სტალკერს რო ხედავ იქეთ, საერთოდ დისკონექტი მინდა გავაკეთო. და განსაკუთრებით ტემპლარი როცა მიდგას მიზე. მინდა რომ ინტერნეტის კაბელი გამოვაერთო ვაფშე. ნახოთ აბა. რა ბედი ეწევა ამ პაკს მიზე, ან მიდგეიმში სტალკერი რო დაახდება საილენსით. ასე რომ რავი, ძალიან მოვიგეთ დრაფტით. მე და გუშინ მქონოდა რა მსგავსი დრაფტი. ეხლა ნახოთ უკვე როგორ შეასრულებენ ბიჭები. დაზლმა გადაიწია მეხუთე პოზიციაზე. თრიკი იქნება ტემპლარ ასასინი, მიშო სტანდარტულად რუბიკი და ექსელი ლუნაზე. საინტერესოა. აბა და სანამ დაიწყო თამაში გამოუშვით რა მიკითხები. გიყვართ ხოლმე ძალიან მოყრა ინგეიმ და კარგი. ახალოჯიზე იმას ფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული განხილვა ქონდა მე და თრიკის.
ანუ მაგაზე ცუდ როსტერს ოჯის სიდმა, ანუ მეორე გუნდმა რაც აიყვანა, ფიზიკურად ვერ შევიდი, იმიტომ რომ რავი, მე მგონი რაც კი წარუმატებელი Dota 2-ის პრომო თამაში ყოფილა, ყველას ერთად მოუყარეთ, თავი, ანუ რო ვნახე ეგ როსტერი, რო ამომიგდო განახლება, გამეცინა უბრალოდ, იმიტომ რომ საშინელი როსტერი, ანუ მაგით ვაფშე ვის უნდა მოუგო, ვერ ხვდები, მაგრამ მე როკე რო გავარჩიეთ და გავანერდეთ რატო როგორ და რა ხდებოდა, ანუ ერთ დასკვნამდე მივედით, რომ ნოთეივი არის კოუჩი OGCD-ის და სავარაუდოდ ესეთ ჩანაფიქრია მაგ გუნდის შექმნასთან დაკავშირებით, რომ ნოთეილმა რადგან უკვე დახურა დოტა, ასე ვთქვათ, და ყველაფერი მოიგო და ყველაფერი გააკეთა, რაც შეეძლო, ეხლა უკვე ალბათ ახალი ჩელენჯი აქვს, რომ აი ავიყვან ბომჟებს და თუ შევძლებ, რომ tier 1 გუნდად ჩამოვაყალიბოთ. ნამ ჩემი აზრი ეს არის. დაახლოებით, რავი, რავი, სათითაოდ არ განმიხილავ, ხა იმდენად იმდენად ცუდები არიან პირდაპირ, რა თქმა უნდა. მიშენ პოზიცია იმიტომ შეიცვალა, რომ გუნდში მოვიდა Winx-ი, რომელიც არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ოფლეინერი საქართველოში და კიდევ ერთი პირობა ის იყო, რომ first blood-ი გავაკეთეთ. ხა კიდევ ერთი პირობა ის იყო, რომ Winx არ შეუძლია სხვა პოზიციაზე თამაში, მიშო კიდე როგორც ერთ-ერთი ყველაზე ტოპ რანკ მოთამაში საქართველოში და ნიჭიერი თავისუფლად შეითვისეს მეოთხე პოზიციას. Ну, იმ დღეს ითამაშა პირველად რუბიკით, მე მგონი. და რამდენად მაგრა გამოვიდა და რამდენად სოლოზე მოიგო თამაში, კიდევ ვინახეთ. ასე რომ პატარა დრო ჭირდება, მაინც ახლა რაც არ უნდა მაგარი მოთამაშე იყო, ჰეროპოლის გაფართოებას სერიოზული დრო ჭირდება, იმიტომ რომ როცა გმირი უნდა ისწავლო ერთადერთი საშუალება ამის არის, ეხა არ ჭირდებოდა კლუსენტ ბიმი რასაკეთებს, ბავო. ამის ერთადერთი საშუალება არის სპამი. სპამი და სპამი. სხვა არაფერი, რადგან კუნთის მეხსიერებაში გაჯდეს თუ კონკრეტულ შემთხვევაში რა უნდა გააკეთო გმირით. აქ ტრიკი რა ხდება, პუკი როგორ ახარასებს ესე. ნო. მოგებული გუნდს ხმარდება თუ ოჯახს რას ნიშნავს? ჩემი რანკი სიმაღლეთ არც მახსოვს 4500 თუ რაღაც გავსი. დოტას თამაშობ ხოლმე და ნიშვიათად ამ ბოლო დროს. Ну, მიხვდებით ალბათ კვირაში 5 დღე სტრიმზე ვარ. ხო და ну, ყურადღებას არ ვაქცევს. ყველა მიცის, ვინც მიცნობს, იმიტომ რომ რა, მე ესე ვთვლი, რომ თუ პრო კარიერა არ გაქვს დასახული და არ გინდა რომ პრო გამოხვიდე, საერთოდ რატომ უნდა მიექციო რანკს ყურადღება არ მესმის. თუ გინდა რომ მეგობრებს ემარიაზე ან კომუნიტის, ეგ გასაგებია, მაგრამ მე მგონი ახტება. ახტება აუ ჩვენ თავს. ო, არაფერი, რა, ჩვენი რა მის ყველა. ესელ უნდა თამაშობს? ო, ლუნა არის ექსელა. ცენტრის ესელ უნდა არ მინახავს ის ხო ის. ო, ფსაიბლეი, მანახი რა ის ვებაზრებოდი და მოქცე. ისა. ის რაღაც კითხვაზე მინდოდა პასუხის გაცემა. რა ზამშვიდა, დორა ძალიან ხმადა ბლოუ პარკი, მინდია ისმის, ხო? ოღონდ გაფუშავს ახლა თავებს თუ არა. აი რა ვიცი, მითხე კომენტარებს. მადლობა კომპლიმენტისთვის. ო, ახლა რა ხდება? ნუ ეხი ვარტი. შესა first blood-ის შესაბამისად განვითარდა ეს ლეინინგი, ანუ იმხელა ბუსტი მოიპოვეთ პირველივე წუთზე, რო უკვე გაუჭირდა ბრისს ამ ყველაფერთან დაწევა. აქ ილებს ხედავთ. ოქსილასაკ ერთი კილი, ხო, ხო. აქ ტემპლარი გაველურდა, ანუ ომარი პრობლემა არ უნდა ქონდეს წესით.
და ახლა ბრისტელი შეეცდება აქ რაღაცას, მაგრამ ჯერჯერობით არ გამოსწეს არაფერი. აი ახლა შეიძლება უკვე Excel ძალიან ბევრი 4 სტაკი ადევს უკვე ქუსფრეის, მაგრამ დაანება ბრისტელმა თავი. რა ხდება, სტიკი იყიდეთ ხოლმე. Ну, это стандартный брестли готлис слейни. Сайдерс во кемот ра хтеба. Мес симахле гитха ари вици, როგორ აგებენ დაირები, რადიანტები ამ ლეინს, იმიტომ რომ ну сталкерს რო ხედავ, ეგრევე ურსასკენ გამირბის, ხელი იმდენად ძლიერია сталкерთან. მაგრამ მოგეხსენებათ ბოლო, ანუ ურსა არის ერთადერთი გმირი ტებესთან ერთად დოტაში, რომელიც ბოლო 10 პაჩია, ისე უმოწყალოდ ინერფება ისე, რომ აი, უბრალოდ არ ვიცი. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი გმირი იყო. ყოველთვის უღარახეო, რა ქვია. რანკები მათი. აა, რანკები სულ დამოვიწყდა. საინტერესოა. აა, გაბაგული. აუ არა, გაბაგული კი არა, დრიმჰაკი ფაროს. ო. ფაროს დრიმჰაკი, სორით. ნუ ბრისლი ირწყევინება და ირწყევინება. კიდევ ერთი სტაკი, აი ეს რომ მოხდება და მოკლებოდა. გადარჩა ექსელი, თუმცა ფეხით მოუწევს ბუცოს სპიდის გარეშე ამოსვლა, რაც ძალიან დიდ დროს დააკარგულებს. ტრიკი მამასობაში აქ სტაკების ფორმა დაიწყო. ქვემოთ კი კიდევ ერთხელ უსას უგებს ლეინს ნაის სტალკერი, ცოტა უჩვეულოა ესეთ რაღაცას ხარისხიან დოტაში ხშირად ვერ ნახავთ. მე ინტერესებს ურსა რა შვება აქ. ორა ცოტა questionable ფილდია. კრისტალს რა აქვს? ხომ გასაგებია რატომაც აგებენ ბაკლერი და რინგო ბასილუსი გვაქვს აქეთ კიდე რატომღაც სტიკის ხიდვა გადაწყვიტა ურსამ იმაზე მალე ვიდრე ჭირდებოდა რა და ხო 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 X-ზე რაღაც არის X-ზე რაღაც ხომ ახლა აი ეს აირონ ტალონია ხო ეს ლავა მიქსი ხუთი კილით ვიგებთ ჯერჯერობით. ნამში კარგად მიდის ყველა ლინიზე, ანუ ომარმა ხა იწყვიტა. ნუ ხა ვინქსის ასეთი ფარმი რაზე მეტყოლებს ალბათ ისიც. ნუ ეხლა თუ არა შემდეგი დაღამებისთვის ძალიან სერიოზული პრობლემა შექმნება სრულიად რუკას, როცა სტალკერი ესეთ ფარმზეა ლეინიდან. პლუს ამას სკოტლი ბრისლბეკის ლეინი ვერიგებს. რა ჯერჯერობით ნო ხო კომერს პასუხი გული წამი რა. ანუ თქვენი თავი წარმოგიდგენთ მსოფლიოზეო, აუ მაგიტოა რა. წარმოგიდგენია პრიორიტეტი და მეორე ძალიან მაგარი რაც შემოგთავაზეს ყავის შე რა. აა დოტას გმირების ისტორიები ხო არ გვიამობთ ერთი დღე. რაღაც ვიდეოს ხო გადაიღებ ალბათ მაგის ხო უკვე. არა, ვიდეოს არ გადავიღებ, იმიტომ რომ აა ძალიან დიდი დრო და ენერგია ჭირდება ზოგადად გაიდების გადაღებას. ან თუნდაც ისტორიები, სადაც ადრეც ვაკეთებდი რა. ხო და როცა ამ ხელა ენერგიას ხარჯავ სიტყვაზე, როგორც იყო ახლა voice spirit-ზე, ხო? რამდენიმე დღეს წინ დავდედა. აა და ცუდი რაოდენობის ნახოს რო აგროვეს, მე უკვე მოღამი გეკარგება ადამიანს. ხო, მოღამი გეკარგება რა და ახლა სამი კაცისთვის რამდენი შრომა 3 საათიანი და 4 საათიანი, ცოტა ესეთია, პარენ პერსონალური ტრეინერი ხო არ გავხდი. ან ვიდეოში სტრიმებს უფრო მეტი ნახო აქ, ჩემ დასაკვირად რო ვიდეოებს და რატო ხდება ეს არის? იმიტომ რომ სტრიმი მიდის საათობით და ხალხი შემოდის, გადის და ჯამში იკრიბება მეტი რა ხო ხდები. აი სიტყვა შეიძლება ხო ვიღაც არის სახლში, ან სადღაც იყოს მასწავლებელთან, რა ვიცი, ნებისმიერ ადგილას და ჩვენ დაწყებული გვაქვს ხო, ერთ საათში სიტყვაზე მოვიდა ეს ადამიანი და შემოდის სტრიმზე. აი ეგრე რა, ყველა ერთდროულად ხო არ იქნება. სახლში რომ მოვა ეს ადამიანი სტრიმზე შემოსვლას. ო, ანუ მაგარი გუში იმ ვიდეოს იმდენად ხუნდა რამის ლაივში ყოლაკაც პირობა. აჰა, სადა. არა, ძალიან საინტერესო ვიდეო ვოის სპირიტზე, მე მაგათ მაგ ვიდეოს მე ვითამაშე და ბევრი რაღაც დავამოყავა. უფ.
ახლა ურსა გამოაჩინებ წვალები. ისინი მე კიდე არ ფარმავს, ხო? აა, უმარი აქ ამასობაში tier 4-ში შედის. ძალიან განაკლდა, უხარია ეტყობა პაკის ძინავდი დგომა. გადავაბარა რიცხვი ხო. იმ დღეს რო წავაგეთ მისი რომელი იყო გუშინ წინ. აა, ვესკის საკვალიფიკაციო რო წავაგეთ ფინალში. ტემპლართან პაკი რო ავიღეთ ბლაინდში, ანუ ტიპს ვეუბნები რომ მეთქი. ანუ ტემპლ პაკს იღე ბლაინდში და ტემპლარის გარდა რასელოდები მეთქი რა, როგორ ვერ დაინახე ეგ მეთქი და ან როგორ დავინახეო პროსტა მზად ვიყავიო რა, ჯეროდა რომ დაუდგებოდიო და ახლა იქეთ პაკი აიღეს და აქეთ ტემპლარი აიღო და წყარო გადაახია თავზე. მარო იყე შერავახარ. ვი? მოგესმა. მოგესმა. მეთქი ვიღაც შემოვიდა. მეთქი ოფისი. კი, არა, სიჩეს. არ გვა? არ გამოვიდა. აი იყოს გამოკო. აა, ხელი აწიდა მეთქი ვინ შემოვიდა თქვი. Ну, амасобаში ექსენი გადაიწია ტყეში. ვიფიაი გაიხარე, кайგა. თაუერი მიუგდო იქ. ახლა ომარის გაჩერება. აი, ახლა შეცდომა ძალიან კარგად ითამაშა ომარმა და დააბეითა ლოხივით რუნეზე და ნუ რუნე კი აიღო პაკმა, მაგრამ სამაგიროდ 30 წამით მოკდა და დამატებითი გოლდი აქ ომარს. რაც შეეხება ქვედალენის, კიდე ჭიდაობენ. 85 კრიპი ყავს უკვე ომარს. ამდენი აქ ნეტორსი 4000-5200. აა, ჩემ პარტნიორს ქვია ვეგა და ვეგა მუშაობს და ცოტა ისეთი გრაფიკი აქვს და როცა ახერხებს მოდის ხოლმე რა. ანუ მონასპასში არ მუშაობს. ჩვენთან უბრალოდ როცა ურეკა მოდის ხოლმე რა. ოპა, აქ რა ხდება? ვილოვის პი არის გამოყენებული და სამი კაცი დაუწყვით როგორღაც. I'm not sure how. ან ლუნაც გადმოიწია. ოპა, ეს რა არის? Attack range 12 damage 3 არმა. და outpost-ის დავკარგეთ. Nice. ან თავარია უმარი არ მომკვდარა, ეხლა დეზოლატორს დამთავრებს 3-4 კემპი აკლია და უკვე ჩაერთვება აქტიურად ფაითებში. გუშინ სეკრეტს ვერ ვეთამაშით. ოპა, ეხლა ბრისტლბექს აქვს პრობლემები, მაგრამ ნახოთ რამდენად მოახერხებენ მოკვლას. აა, ეხლა ტემპლარის ტრეპი შემოვიდა აქ. მარტივი ფილი ბრისტლბექსზე. ა დაზლი ამასობაში მეხუთე პოზიციის დაზლი. ვა. მექანიზმით 11 წუთზე ცოტა საინტერესოა. რამდენი ერთი თავით უსწრებს მთელ თამაშს რიკი. ოპა, ვინსამ დააღამა, აბა რა ხდება? Keeper of the light იქნებ. ტარგეტი, მაგრამ დრინკოილი, ახლა დეფენსივ ეკლიფსი დაკასტა აქ ექსელმა, მოიპარა ამასობაში დრინკოილი მშვენივრად მიშომ და მოკდება სამი კაცი რადიანტის ხრიდან, ნუ კრისტალს აქ არაფერი არ უშველი, სა თქმა უნდა. და -4 double kill ტრიკისგან. ძალიან კაი იყო, ახლა კომენტარებს გადავხედო, ცოტა ხანი მიქსეს უყუროთ. ბოლო რამდენია, დაიცა ნახო. აა, სადა ტურნამენტი. აა, ეს არის მე-4 ფინალი, ბო 1. აა, უკვე გველოდება ნახევარფინალი, ასე რომ ეგრევე დავიწყებთ სტრიმს. ოპა, როშანი მოვიპარეთ, ორი წამი ჩავკეცე. ბევრი ხალხი ვერა, იმიტომ რომ ანონსი არ დამიდია. იმიტომ რომ გუშინელის მერე მინდოდა ბიჭების დასჭა, რომ მეთქი ვაფშე აღარ გავსტრიმო, არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ამდენჯერ
დამაფეილეთ ხო ხალხთან და დღეს რაღაცნაირად დამკერეს მაინც შემახვიეს და აი ჯანდაბას გავსტრიმავთ ხო და ამოსის დადებას 10 წუთი ადრე აზრი არ ქონდა ასე რომ რატო ვარ ცოტა კაცო ასე კაც კი ვარ და ოპა საპასხო დრინკოილი ხა მიშოსგან ნახტაბა ვერ გადარჩება რა თქმა უნდა მაგრამ ეხა ორკაციანი ტელეკინეზ რეებს აკეთებს მიშო კინაღამ იქეთ დახოც რავი ომარი ამას უბრალოდ აგრესიულ ფარმზეა გადასული თუ გარტყმაში არ ხარ დოტასი და არის ცირთი დაიწყო ჩემი რჩევა იქნება რომ სანამ უკან დასახევი გაქვს გაიქეცი იმიტომ რომ იმიტომ რა გირჩევა არ დაიწყო იუსებნები სუსას ამ ნელ-ნელა ხდები რომ უკვე ლომკა უჩდება და დამოკიდებული ხდება და აქედან უკან დასახევი მე აღარ არის ხოლმე წესი და ოპა ეხა მელსტრაიკით რამხელა გაარტყათ რიკი ბრისლბექს თან ზურგიდან აი ვინქსი დაეწევა ეხლა ოპა უც დააჭირა ნაადრევად მე მგონი ურსამ და ეხლა გააკაიტებს ხეებით ფეარი ჯერჯერობით კულდაუნზე არ აქვს ვინქსა ინახავს სწორი მომენტისთვის და აი ეხლა მგონი არის ის სწორი მომენტი შევა ფეარით დააჭერ როდესმე მანა არისო ვილოვისპია გამოყენებული ურსა მიახტა ტას თუმცა ეს ხოლო დაეგისია რა ხდება აქ ну арвис котунгის ულტმა დაგვანგრია მაგრამ მაინც კდება ყველაფერი კდება არვისი მოგებული ჩვენ დავრჩით საბოლოოდში ო ეხა ურსა შეუბრუნდა კინაღამ ტემპლას თუმცა ტრიპლ კილი ტრიკისგან და ტიმ ვაიპი მონასპასტის ну кай იყო кай ტრეიდი იყო ну 1700 გოლდის ჩენჩი გავედით ну ჩვენიერი კარგად მოხდა ყველაფერი კი, ნებისმიერ შეუძლია ან გუნდის შექმნა ის ცოტა კითხვა ვერ გავიგე, მაგრამ ნებისმიერ შეუძლია გუნდის ჩამოყალიბება თუ ფინანსები გაქვს. ახლა რა ხდება აქ? ტეორთან ცდილობენ ფაითის დაფორსვას. მაგრამ მაინც ამ ჭკვიანურია თუ რა თქვა, თან რამე არის, მაგრამ ნახოთ, აბა ნახოთ, აი ხა ვინქსი შედის, დრიმკოილი დეფენსივი, აქ გაწყდა მიშო სავაროდა მოკდება. მაგრამ არა, ფეიდბოლტი გამოიყენა, მექანიზმი საკმაოდ დიდი ამოიხილა, ურსა მულტი ხმარა. და ნახოთ, მაინც ბოლომდე მისდევენ კრიპლინგ ფეარი. ნუ ვერ გაერკვნიან ახლა ხდება. აი ხა პაკი მოკდება, მაგრამ არა, ძალიან კარგად თამაშობს კიფერ ოფ ზე ლაითი. გადაარჩინა მისი პაკი ლასტიდისგან. ესეთი აგრესიით არ უნდა მოდიოდნენ წესით, შეგვილია შებრუნება. აი, რა თქმა უნდა, დააღამა ახლა ვინქსმა და საილენსით, ნუ აქ იზოლირება გაუკეთა კრისტალს. იქეთ დუელი აქვთ ტრიკის და ბრისლბექს. აი, ურსა შემოდა, ნუ რას გიშვება, ვილოვისკი ხედავთ. კარგი გრეივი ძალიან დაზლისგან. და აი, ხა ტრიკი შემოდის ბექგრაუნდიდან, ცდილობს დააფოკუსოს ბრისლი, კვდება კიდეც. პაკი დაიჭირეს იქ, თუმცა ურსა არ აძლევს საშუალებას ბიჭებს რომ პაკამდე მივიდეთ, მაგრამ ურსა აღარ არის. იქეთ ცალკე დაიჭირეს. კიდევ ერთი მოთამაშე და კიდევ ერთი მოგებული ფაითი ჩვენთვის. 12K-ს ვიგებთ 17 წუთზე. მე მგონი აქ ყველაფერი დასრულებულია. ასე რომ კომენტარებს მიუბრუნდები. ერთ-ერთი საუკეთესო მიდერი საქართველოში, კი, ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე უფრო არის. ამ ტრიკი პროგონჩი როცა იყო, თამაშობდა ქერის, მე მეოთხე პოზიციაზე გადაიყვანეს თუ მეხუთეზე. და მე მიძე რა, ყველა პოზიცია აქვს და თამაშები. უცებ ინტერნეტი რომ წაგვივიდეს ფინალში. ა
ხდება, აქ ეკლიფსი გამოიყენა, საკმაოდ დიდი დემიჯი გაკეთდა ბრისტლს, ნუ ბრისტლი თუ წაიჩაგრა თავიდან მერე უკვე. არა, ახლა უკვე ვეღარ აკონტროლებენ თამაშის ტემპს საერთოდ გრადიენტები და მე მგონი უკვე დროა ჯიჯი დაიწერეს, მაგრამ როგორც ჩანს ბოლომდე იბრძოლებენ. ანუ ინტერნეტი რო წავიდეს, არაფერი, ადმინს დავეკონტაქტები და დაგველოდება სანამ შევარდ. Pro menedžerის სტატუსი მაინც ჭრის ყველგან. ხო, ორსას პირველი სკილი მოუხდა, მაგრამ მაინც ძალიან დანერვილია და სუსტი გმირია რა. არა, მე სხვანაირად გავიგე კითხვა, ანუ მეგობრებმა რო გუნდის შექმნათ, თავისუფლად შეგიძლიათ ტურნირებზე გასვლა. Ну, გააჩნია რა ტურნირია, მაგრამ უმეტესობაზე შეგიძლიათ. Ауzisrs twals rato akhamkhamebs. Nice. Ну, моклет пауза виндадо вообще, чуენია თუ იმათი. Ал кипер оф ზე ლაითმა დააპაუზა თამაში, იმიტომ რომ რამის იმედი აქვს, არ ვიცი მე რა ხდება, მაგრამ დაია თქვენ გაგესალმებით. Hi Hita როგორ ხარ? იყო არჩე სამ გუნდში იყო, ერთი არის მირ იყო მირმიდონელები, მეორე გონი, ან ზუსტად არ მახსოვს, გონი ან ჩეინ ისპორტსი და სვის კვალიტი გეიმინგი. ხო, ეს სამი გუნდი იყო. ტიერ 1 არც ერთი არ ყოფილა, მაგრამ ტიერ 2 გუნდები იყო. ინვოკერის წინააღმდეგ არის ყველაზე კაი გმირიო. ხა, წინა პაჩებიდან გამომდინარე ვიცი, რადგან ახალი პაჩის მე საერთოდ რა თამაში თამაშობ ვერ ვიგებ. და შესაბამისად დოტა საერთოდ ერთ ხელი ვითამაშე რაც პაჩი გამოვიდა პირადად და მეიძემაც ვერ გავიაზრე. Ну, რავი, ხა მე რომ მიძემა last pick-ი და ვხედავ invokers. Ну, ძირითადად მედუზას ვიღებ და ძალიან მოწყალობცენ. მაგრამ პაკიც ძალიან ცემს, ну, ჩემი ჰიროპულიდან გეუბნებით. პაკი, მედუზა. Ну, макикингის ადრესაც შეუძლია როცემოს. Ну, ისიც გააჩნია ხა კვასფექსია თუ ეგზორტი. Ну, კუნკათიცემდნენ ხოლმე ძალიან მოწყალოდ. ლინაც ძანცემს, ასევე Queen of Pain-ზე უფრო skill based არის. Да, რა, ინვოკერს ყველაფერი ცემს, მოკლედ მინდა თუ კარგი მოთამაშე ხარ, ძალიან ისეთია, მაგრამ აი შედარებით ძნელია კვასფექსი ინვოკერის ცემა ვიდრე ეგზორტის, იმიტომ რომ ну квасфекси эрлизия гатвли და აქტიურად შეუძლია თავიდან ლეინინგი და მე ჩაერთოს. პატარებზე ძალიან კაი კითხვა არის. ანუ იდეაში როგორ ხდება ხოლმე პროსცენაზე? ანუ 17 წლიდან უკვე 16 წლიდან ჩნდებიან ანუ კომპეტიტივ დონეზე კარგი მოთამაშეები. ვისი იმედიც უნდა გქონდეს. იმიტომ რომ ჩვენ უკვე მოსწავლე სასტავი 20 22 23 და 25 წლისებიც კი ვართ. და მე არ ვამბობ ახლა რომ უკვე გვიანი ასაკია, მაგრამ როცა 17 წლის მოთამაშე ყავს გუნდში, რომელიც ნიჭიერია და თამაშობს ინდონეზია, რაც ახლა ვართ, მაგალითად
7.0, ანუ 8K MMR-ამ დაახლოებით, ეს ძალიან მაგარია, იმიტომ ის რომ ყველაფერი წინ აქვს. და ფიზიოლოგიურად რეაქცია და ასე შემდეგ, რაც არის თავარი მახასიათებლები კიბერსპორტსმენისთვის აქვს რა. ხო და საქართველოს ხარ, რა ვიცი, ანუ როცა აქტიურად თამაშობდი, თითქოს ტელეფონის ვიცნობდა ყველასთან, თითო ხელი მაინც მითამაშია და პატარები ნამდვილად არ ვიცი, არ ვიცნობ რა, ხა რაც მონასპაში ვარ, ვეღარ თამაშობ მე პირადად და ცოტა მოუწყდი რა. მაგრამ ის ვიცი ნამდვილად, რომ თუ ვინმე გაიჩნდება პატარა ასაკის და ძალიან ნიჭიერი დოტას მოთამაშე, ნამდვილად არ გამოგვეპარება. იმიტომ რომ მაინც პატარა community ვართ, რამდენიმე ასეული ან 1000 კაცი და ყველა ერთმანეთს ვიცნობთ მოკლედ. ოპ, ასე გაკ. Hello. Вот, стандартულად ультракили трикისგან და სავარაუდოდ ახლა Rampage დაუტოვებენ. Мара ара. Сакмариси ара, им всё джиджи дайцерас, хо. Ай, трикин. Трикин чаатара, цота 16:08-ზე აქვს. Кай, მოკლედ გადავალთ ახლა ჩვენ ნახევარ ფინალში, სადაც გველოდება Juicy Esports. Ра, საიდან მოვიდნენ, вообще არც გამიგია. Мара ნახოთ ცოტა ხანში. Раз წარმოადგენენ. Найс. Лука. Лука კი არა, დავით. ეს ნახევარფინალში გველოდებიან და იმათ მეციან. კომპიუტერი დაიცი შეიძლება. ვის? Thanks. Yikes. აუ, გეხვეწები ეგ კარი, ახლა კიდე ჩამოხსნა. ან არა, ის, იმიტომ კამერას ეფარება და ძალიან ისეა. ან გააღე, ან დაკეტე რა. აი, კარჩე, ეს კარი ვერ მოვი, აი ეს კარი ვერ მოვიშორე რა. იმენა როგორ მიჩლის და რა სტრიმზე ვერ წარმოიდგინეთ. გუშინ დავრეჯდი და მთლიანად პეტლებინა ნამოვიღე და გადავაგდე იქეც ალბათ მესამე ოთახში. Fortnite-ზე რას ვფიქრობ, რავი, PUBG-ს ვეტერანი მოთამაშე ვარ გამოსვლის დღიდან დღემდე საქართველოში. მე მე ყველა დიდი ხანი მაქვს ნათამაშები და ლოგიკურია რომ Fortnite-ზე იგივეს ვფიქრობ, რასაც მაგალითად Dota-ს მოთამაშეები ფიქრობენ League of Legends-ზე, იმიტომ რომ აუ ჩემთვის რაღაც საშინელი თამაშია. ის მექანიკა ძალიან მაგარია და ძალიან სერიოზული სკილი ჭირდება, რამდენადაც ვიცი რომ აი რაღაც შენება რო არის რა, მაგრამ დალში მაგის გარდა რაღაც კარტუნია ჩემთვის და რაღაც მულტიმია, რა ვიცი. საერთოდ არც ერთხელი არ მითამაშია Fortnite-ი და არც ვაპირებ. ну, киберспортში ასაკს მნიშვნელობა არ აქვს. პროსცენაზე ძალიან ბევრი მაგალითი იყო და იქნება კიდევ ბევრჯერ. 15 წლის იყო სომაელი რომ მოვიდა იჯიში. პაკისტანიდან ტიპი იმენა. ბალიშის ქვეშ იყუმბარები ედო. ლიგაზე რას ვფიქრობ? არა, ყაველა ვარ მე, მაგრამ ასობგერა ყო ინგლისურში ვერ მოვიძიე და კეი მიწერია, რა ვიცი. ლიგაზე, ლიგაში თუ იმას სნაიპერით არ თამაშობენ, უფრო ეხა ერთი კონკრეტული სტრატეგია გვაქვს არჩეული, რომ ომარას ცოტა სხვანაირი გმირები, ანუ უფრო აქტიური გმირები ყავს ვიდრე სნაიპერი და რაღაც. ლიგაში თუ League of Legends-ი იგულისხმება, ანუ ბევრი League of Legends-ის მოთამაშეს ვიცნობ. და ყველასგან მესმის ხოლმე ერთი, რომ ანუ League of Legends-ის გრაფიკა ჯობია Dota-ს გრაფიკასო, რა ესე.
აი პროსტა ვერ ხვდები როგორ ამბობენ ამას, იმიტომ რომ მიკერძოებული კი არა, რადგან დოტას მოთამაშეა უბრალოდ. აი რო შეხედო ესე ფურცელზე რა, როგორ უნდა მითხრა ლიჯ ოფ ლეგენსი ჯობია დოტას გრაფიკი, აი ვერ ხვდები საერთოდ, მე მგონი სხვა ხედვა აქვს ამ ლოლის მოთამაშეებს. აი უბრალოდ რა მაგალითს მოგიყვანთ, იცი? დოტაში გმირი რო დგას უბრალოდ, ხო? ანუ ხო აკეთებს იმას, რა ქვია, მოძრაობს რა. ანუ ეს კადრი წამში ხო არის, რომ ერთიანი მოძრაობა იყოს რა. მაგრამ ლოლში რა ხდება ამ დროს? ანუ სიტყვაზე რო ურტყავს გმირი მაგალითად რა, ანუ ერთი ნახატიდან გადადის მეორე ნახატში, ანუ შუაში ისე კი არა, რომ თანდათან იცვლებოდეს გამოსახულება რა, იმენა ერთი ნახატიდან გადადის მეორეში, ანუ არ მოძრაობს რა, დინამიკა არ აქვს საერთოდ, აი რა საშინელი თამაშია მოკლედ. კატასტროფა თან ერთხელ ვითამაშე და გავგიჟდი კიდე რა მეთქი რა ხდება, ვერაფერი ვერ გამოვიდი ეგრევე. არა ხო რა ვიცი, რაზე გადაობთ ისე რაღაც გამოტოვე, მე მგონი. დაკო ზექხინკლები აქაც რომ გამოატარო გზაში, არ გეტყოდი უარს. თანამედროვე გრაფიკა რას ნიშნავს? ვინმე თუ ამიხსნით, ძალიან მადლობელი დაგრჩებით. აა დოტა სკოლას არ გავაკეთებდით, რომც იყოს საშუალება, იმიტომ რომ რავი რა, ანუ რეალური პრობლემა რაც გვაქვს დღესდღეობით არის ის, რომ აი დოტა ორი ჯორჯიაში მაგალითად არის 5000 კაცი, ამ 5000-დან აქტიური მოთამაშე აი არის 3000, აი ძალიან მაქსიმუმში რიცხვს ვამბობ რა, ამ 3000-დან ალბათ კვირაში 5 დღე თამაშობს, ანუ აქტიურად უფრო ყოველდღიურად თამაშობს, კაი იყოს 1500 ნახევარი. ამ 1500-დან კიდე ალბათ 60% თამაშობს გართობის მიზნით. და საერთოდ არის ის რა არის პროსცენა, ვაფშე რა ხდება, ან ინტერნეშნალი რა არის. დანარჩენი თამაშობენ აქტიურად და მოკლედ ბოლოს დავდივართ ისეთ რიცხვამდე. აი რაც აისახება მაგალითად სტრიმებზე, ხო? ანუ ხა 100 კაცი რო ვართ და გუშინ 300 კაცი ვიყავით, ესაა ძალიან მაგარი შედეგი. ისპორტჯიში როცა ვიყავი, ესეთი შედეგი არ ქონდა სტრიმებზე, მაგრამ კაი შედეგი არის ჩვენთვის, მაგრამ უყურე, ანუ ვიღაცა ხა რო გახსნა Twitch-ში და გადახვიდა Dota-ს კატეგორიაში, ვიღაც რუსი მაგალითად, რა ვიცი, იქეთ ბორში უდგას სტრიმზე და რაღაც ძალიან ცუდი დონის სტრიმი არის, მაგრამ უყურებს ათასობით კაცი, იმიტომ რომ ამ ყველაფერი მოსახლეობის რაოდენობიდან მომდინარეობს კიბერსპორტის ინტერესი და ასე შემდეგ რა, პატარა ერივარტ და შესაბამისად პროპორციულად ვართ ყველა რიცხვში რა. ხო, ლოლი ეგ არის, რომ ლოლის მოთამაშები ხო ანიმეშნიკები არიან ძირითადად და მე მგონი უფრო ასოცირდება, რა ვიცი. Storm Spirit-ზე რას ვფიქრობდი? რა ვაფშე არ ვფიქრობ Storm Spirit-ზე, არ მიყვარს ეგ მინი. აი ცა ვერ დავეცი კომენტარებს რა ხდება ორი წა თა არუჩი რა რა შვებიან ისინი რას უყურებენ, ძალიან მაინტერესებს დაურეკო ერთი ისე კარგად ვარ ახლა მოკავათებული იქეთ თახში ვერ გავა მულტიტასკინგის ღმერთი ვარ. Thank you.
Next line telephone. Ბიჭო, ლობი არ არის რა ხდება? საიცელოდებით, კაი. კაი, ველოდებითო ოპონენტს. პრიზი მე რა არის პრიზი? რაღაც რამდენიმე ევრო, 200 თუ 250. ნახო. სპირიტები არიან 4 ძმა. მონასპა, აუ. მონასპა სახელი მოდის ისტორიიდან. მაგრამ Lineage 2-ში რო იყო მონასპა, მე პირადად შეხება არ მქონია, მაგრამ ახსოვს. და Lineage 2 იყო ჩემი პირველი თამაში, რომელმაც წამართვა 6 წელი, მადლობა ამისთვის. და რომელმაც საერთოდ კიბერსპორტში შემომობიჯებინა რა, თუ Counter 1-6 არ ჩავთვლით, იმიტომ რომ 1-6 ხა მაინც კლასიკა იყო რა. აი დღემდე იმედად მიყვარს Lineage. არ მითამაშია საუკუნეა, რა თქმა უნდა, დოტაზე რაც გადმოვედი, მაგრამ ისეთი ნოსტალგიები მაქვს, რომ რა, იდეალური თამაში იყო. დღეს უკვე ერთი ძალიან შეიცვალა თამაში და იგივე აღარ არის, მაგრამ დაუბრუნდებოდი ძალიან დიდი სიამოვნებით, რომ შემეძლოს. არაფერი არ ხდება ველოდებით შემდეგ თამაშს. არა, ოპონენტის მოსულია, უბრალოდ ტურნირის ადმინს ველოდებით, რომ ლობი დასტარტოს. თურმე აგერ დავინახო. მოსათაშორის მობილურის დოტას მობილურის ვერსია რაღაც მომესმა და ვერ წარმომიდგენია რა ნაირად თამაში მობილურს შეუძლებელი. ალბათ ვაფშე ცალკე თამაში იქნება, რაღაც დოტასთან საერთო იქნება, არ ვიცი. 150 ევრო ყოფილა პრიზი, ხო? $70,000, არ ვიცი. Zero. Lineage-ის სერვერზე თამაშობდი Predator Easy-ზე. ა ჩემი კლანი იყო Night of Darkness, Green Assassin-ის კლანი, საყოველთაო ცნობილი. მე რა სახელით თამაშობდი არ გეტყვით. მაგრამ თუ თამაშობდით Easy-ზე, აუცილებლად გესოდინებოდით. მოიცა. ჰიტა შენს ელორის მოთამაშე იყავი ბიჭო? და ეხა ვიგებ ამას. ორ რადა ვფშენ. აუ, რამდენი ყოფილოთ ელორი? ელორის მოთამაშეები. სად იყავით დაბნული ერთ? დაჟე რა ხდება? უკვე პირუტყვები არიან. გალისკარი და მჭაღია ეგეთ შეგრძნება მაქვს. ეხა რახმები გამოდის. აჰ. ელორის სოთაშორის ელორის სასტავი ჩემი. დღემდე მირეკავენ ხოლმე რომ დავიწყოთ და აი სერვერი გაიხსნა, ის სერვერი გაიხსნა, მაგრამ ჩაი არა იმინა მაგ ეპოქამ. აი იზიზე ეხა რომ დღეს რომ მითხრან რომ Predator-ის ისე ვინც იყო ეს
ამი community 500 კაცზე მეტი დაბრუნდებაო, დღეს ვეწავშილიო და დავიწყებ. Night of Darkness დავწერე. Sorry. Разве саубари? А хит хай-файви. Хо, амет хай-файви цала. Сота шоу скай кай рагацები გეგმება. Რამდენჯერ უნდა უპასუხო ვიშა, იმიტომ არ მოყავს გუნდში, რომ არის უკვე გუნდში, ბრიტანულ ორგანიზაცია Winden Drain-ში. სადაც საკმაოდ კარგ დონეზეა, кай ხელფასი აქვს და ასე შემდეგ. აუ ძალიან მასემინებს. უნდა დაუმუტო. არა, გადამიარა, უფრო გურმეზიზღება სემინება რო გადაგივლის, მე 1 საათი რო ჩალიჩობ რო დაბრუნდეს, მაგრამ არა. მოვრცელებთ რაღაც დეзинფორმაციებს, ძალიან გთხოვთ რა. პარნი ჩემი ბარნი ხარ თუ კიდე ერთი ფეიკია. Чатში რაღაც დეзинფორმაციები მიდის და ვერ გეწევით მოკლედ. რა ვერ დავიწყეთ შემდეგი თამაში, რა უბედურება. A finding match. აი დაიწყო. აა ის რა ქვია, სად არის ჩემი ისენი უნდა შეგვეცვალა, ხო? ინტერფეის loading screen-ები უნდა შეგვეცვალა. აჰა. აა შაფლი ჩავერთეთ. აი, წავედით. ძო იწება ჩვენ თემაში. ხო. რაღაც კოკოლოს თუ რაღაცას მოგიტანდა, არა ვიცი. და ხო, ბიჭო, იმენა ვერ ლაპარაკო. მოგიტან. მოიცა. ჰიტა, ან იზიზე თამაშობდი პრედატორზე? გინდა მითხრა? ჰმ? დისკოვერასა და აღარ თამაშობს დოტას. ხუთი პოზიცია ნაიქსი რამე ახალია კი და სავარაუდოდ ამ დღეებში უკვე დანერვავენ. სოთა შორის და ვინს გაიკეტე რა გეხოცები. გუშინ ქონდა გეგმაში სეკრეტისთვის რომ მე ხუთი პოზიცია ნაიქსით გვეთამაშა. ძალიან იმბა არის ამ დროისთვის, მაგრამ ძალიან მალე დაფიქსავენ. ანუ gameplay არის ესეთი, farm aura items. აუ, спасибо. დაიწყეთ, ხო? ბიჭო, ფრთხილი. აх. მოგცემ საერთოდ. ხო, გა. დაიწყეთ, ხო, ლობი? ხო. farm aura-ებს. ბასილუსი. ბაკლერი ვლადიმირი, ჯდები შენს კერიში. და ძლევ პლუს 750 და მე 1200 HP-ს და 30-დან 50%-ამდე მოვსვის და კაროჩე ძალიან იმა. აა, დავით ჯანგავაძე. არა, არ მაგიჟებენ დღეს ძალიან წყნარად, ვარ არავინ არა ოფისში.
კი არიან, მაგრამ იქეთ ძალიან ჩაუგედე და ვერ გამოანგრიეს ჯერ. ნუ ბარნიქს, მეგონა დასაძინებლად წახვედი. შინკი რატო არ აკეთებს ოფსიან მეოთხედი? კაიგი თქვა. Вот, спасибо. Ещё. А, ты имею в виду араповс, мეგობარო. Первый рикши არის უკვე გუნდში. О, Cyber Tigers თუ არ ვწდები. Ну, голосы она хе იყო. Да, მეორე рикши, იმიტომ რომ ხუთი კაცი ყავს. ჯაბ ტრეჟერ ჰანტერი მახსოვს, კი? საერთოდ ყველა მახსოვს, იმიტომ რომ ორი წელი თამაშობდი იზიზე და ვაფშე ყველას ვიცნობდი. კიდევ ვინ ვართ იზი პრედატორ იზის მოთამაშეები ყოფილი უკვე? ბარემ სახელების რო ჩამოუწეროს და ბოლოს შეიძლება მეც გაგიმხილოთ. რაბირ დაიწყო ეს დრაფტი, ბიჭო. აი. ეგა ნელ-ნელა იწყება. ჩიქები გვაქვს მონასპას ჩიქები ძალიან ბევრი თან. მაგრამ სხვისი ჩიქით არ ვსვა. ჩემი არ ვიცა და. სნიშკა ბარო. არაფერი, რავი. ჩივავთ. ტურნირს თამაშობთ. კვალიფაიერი არა, ესეთ განსაკუთრებული არაფერი. Ну, Excel-ас чувствую, именно классика, ага. Bobmaster-ац махсус. Bobmaster-а иго ан Treasure Hunter-и, ан Hawkey. О. Урамдин цели гавида рейпс махсенებინებთ. Dota-ში ვერ ვერკვევი და ცოტა, ეს მაგრამ მევასება, ესეთ კომენტარს რომ ნახულობ, Dota-ში ვერ ვერკვევი და ცოტა გამარკვეთ, please. ანუ 12000 საათი მაქვს და რა მეგონი ფუჭად არ მითამაშე ამდენი. ესე მალე რომ შეიძლებაოდეს გარკვევა მეგობა რომ რაღა გუჭირს. Cyber Tigers მომავალზე რა თქვა ახლა? რავი. დამაიმედებს ჯერ ვერაფერს ვეტყვი. მაგრამ წარმატებებს უსურვებ, რავი. იმედია რაღაც დონეზე ავლენ. ოთახის კამერა რატო გავთიშო? აუ, დაკუს შენი იმენა მაგარი ინტრიგანი ხარ, ხო? ინტერვიუში გადაგირჩი, ესე იგი რაღაც ვატყობ. ო, ჩვენი პირველი ფიქი Nike-ი, ახლა ვიხილოთ მეხუთე პოზიციის Nike-ს-ო.
ესე იგი, როგორც ჩანს, Lineage-დან საკმაოდ ბევრი მოთამაშე გადმოპორტირდა Dota-ზე. ძალიან გამიხარდა. მოიცადე, სიგარეტის მოწევა რომ დამოვიწყდა რა ხნა. Nightstalker-ი. აბა ნახოთ, ვიხილავთ თუ არა მეხუთე პოზიციის Nike-ს. ძალიან მაინტერესებს. Rubik. კი, მე მგონი მეხუთე პოზიციის Nike-ს ყოს. შინკი რატო აღარ არის Cyber Tiger-ში? Kakikes. უკეთესი ვინ მოიყვანეს? Bari megis ro mitkhrat. შენს მომავალს რაც მეურთ ცხრაფერი აიღეს და ნახავარ ესა. ჰო. შეთავსო რომ ვარ. კაი, ამ ტინკერს აიღებს ომარა. არა, იმას ისო მარა. არა, ეს დაინდუქს. აი, ახლავს პირველში ვარდ. ფინალს. ფასკას ვიყურებს მაინც. რამდენი? ფასკას ვიყურებს მაინც. ეი, ნო. ნაის, აუ ძალიან ვიღაცა წეღან დაწერდო და არ უცხო, მაგრამ ქართულმა წარმატებას რომ მიაღწიანო ხვაზე ხარ. მაინც ბალეშიკო, ფორა თორე ჩემს ჩინურივით არის და აი, ჩვენში ეგრეა, მე არ ვიცი, სუმო, მაგრამ ქართულ რო გამოსხმ მოუყურე და ძალიან კაი დამოკიდებლობარი ზოგადად ეგ მომწონს. და ეს თუ ბატონო ერეკუთო. სამასი არ გულო რა დაწერეს, იმდენი დაწერეს, ამდენიც არიან? აუ, დააკუზამ მინა. დააკუზამ რაოე. აუ, გვეინტრიგნება ბიჭო. შენს მაო, გადასემი ჩაწერე გდომებოდა, ხო? ჩაწერდი. ძალიან გთხოვ რა, თუ გინდა მოდი და დაგდე პატივს და მონასპასგან ინტერვიუს მოგცემთ, რომ სამასებად სადღაცას გამოჩნდეთ. ტიგნო პარაგონა მიმონა ხელა. ესე მომწერა 60 დღის ვადას ჩაგირს ხოთ მოგებულ პულსზე. ბიჭო, უთხე რომ თავნის ქვეშ ვარ და. მე მგონი გაგოიმებდი, ბო. არა, ეგრე. ჩვენ ეგრე გვიგულიც. ესელი? რას ლაპარაკობ ბიჭო? ბათუმს ჩაურცხეს ბიჭოს ფული. შეთავს მიცევა, ბათუმს იყო ფული ჩაურ შეიძლება. რამდენი მინი 30 დღეში რიცხავი წესი. აუ, დღეში გვიჯდება ხოლმე. ბარო რა იყო? ესე როგორ გიჯდება 2 დღეში? ჩელენჯერ მოუჯიგი. მოუდიგიჯდება ეგრე. ხაქშია? აუ, კი. მარა სტრიმი მაქვს სამწუხაროდ. ბეინი მეტი. ესე გულო გამიდი. მე დავჟი მისტრიმზე მე რა პრობლემაა? Dota არ ვიცი თუ რა. მექსიკო რო გამოგიცახო შეჭამო? შავო. არა, მექსიკო. ხოფიზე ეს ბოქს. მაშინ რა ვარ იმ და. აზარი არა. ეს იყო ჩემი ტრაპიკიც მაგრამ. ურსა აუ რა დაერხა ტიპი. ნაიშნე შეიძლება ურსაში შეხანა ხა მოხდეს. ვიცი ბიჭო მე რას მისტი ვიცი. ეხა იმენას კატასტროფას უყურებ. თან სტალკერი უდგას, ისედაც ხوانად გურებს ურსად. ეხა ნახე ლაივ სტრიმით რა უქნას ვაფშე. აა, სეკრეტთან თამაში გაიმაზა. ან დაგუნებდნენ ჯიჯი დაწერეს. ჯიჯი დაგვიწერეს უთამაშებო და. ალო. ვაჰ, უსაკოს. ასერი პიენი დაიბანა. როგორ მოხდა ლოგიკურ რაღაცებს ვაკეთებ დრაფტში რა ხდება? ბიჭო, faceless void. ან ბიჭო, რას გქონდა ვიცად ამ ბლოკს მე უცხა რა მაგარი დავთოთ Underlord-ის გარდა ყველა პე. ეი, ეგრე იყო. მოხდა. და აი აქ Underlord-ის გო. ყველა რუს ეხანდერულდი რა იყო რაღაც ყველა ანდი მაქსიმუმი. ან ყურებმა დაისვენა რა მაგარია სამი დღე ისეთ ქაოსში სტრიმე ჩემი. ხალხმაც დაისვენა ძალიან ბევრი მოდაწერა სხვათა შორის. ბიჭო, ის რა ქვია? ტურბოა, ე? რა არის ტურბო? აუ, კიდე მოყოლ. მე უყურებდი თამაში კომენტარებს და რა ვსერ დაუწერია.
ამთან რა გინდა გადაგიხო, დაგისკრინავ ხოლმე მაშინ კიდე რომ დაწერე. შრაკი, ეს ომარას კოჭო შრაკია, ხო? როგორც ვეძახით ხო? ფიჭო, ამ ომარას სული მაგერი ჟაჭი. ლეშაკი არის ორიც ხო? კაცი გულში. მე ომარა გეია. Makes sense. ჰა? Makes sense. 5 seconds. ეს კი ისე ლაცოთ, ისე ლაგი და. რა თან кай დრაფტი გვაქვს? ამჯერადაც რა ხდება დღეს? მე მგონი გაჭრა საუბარი მას თუ ყავდა. ორავ იმდენი ვიმეპარაკეთ დღეს. მოსა რამდენ ხანში ერთხეულად ეგ შეჯანჯავრება იყურდა? სამ დღეში ერთხელ. სამ დღეში ერთხელ? ო. მაშინ გადავინაწილოთ სამზე და თუ იშვიათია ეს. ანუ სუპროქსირში ერთ. ეს ტემა მიდე ის. ო. კი. მე რა ხდება შენ როგორ ხეთ ყავილა ვარტვილის? ჰა? ო. ამაზეც მოკვდა საუბარო. მარტივაზე ამაზეც მოკვდა საუბარო. ბიჭო, ამასთან თქვენთან არ ხონდა პოტენცია. აქ კამანდა იქ ვიღაცა რაღაც მასი ჭრიდა და აუ ტიპმა ეს თამაში დახურა რა, აი რა ვაიპერი. აი პიქი. ფაშო ტოპ 50-ები არის, ყავა, ხუთივე. ტოპ 50-ები, ხო? ხო, ძალიან გაჭიკეს დოტაბავს. სერიოზულად? ხო. მე кайფე ვირა ტოპ 50. აი кайფე მართლა გეუბნები. რა მოიცხენ. შე მართლა ჩემპი კი გონა ეს? აი ნახოთ აბა. თავისი გუნდის ტოპ 50 სკოლა. არა მართლა ტოპ 50 დიდია. ნუ ნახავთ ხა, ვან დაჩიქოს არ მინდა პროგრამის. პირველი ეპიზოდზე გეტყვი რა რანკები არის. დაახლოებით. ნუ კურიერი მოვიდა უკვე შემდეგ რა რანკები გაპირულწვის მე კი ხარ აგოს ხო არ მოყარა ვიცი აგო მოიჩქარა და ოფისისკენ ინვესტორიზე რომ მახოვის ან ვახსენე მოიწდება ხოლმე ხო უყურებს სისტემატიურად და დამიგებელ და რომ მოდი და უყურებს როს მაქანაში ტელევიზორი ჩაუყენდი აი პატრიცი ჩურისაგზე ხო ნახევარ ფინალი დაგუჭული ესე ვისაც ძულია თან ხელში კიდე ბესტო სამია ნაუ იმედი არა ექსელს ისე ზრო გადავა ლუკას საბაზრა ზრო გადავა თანი მოტაჩი ხო თბილა მოტაჩი ცხელ ცხელ ხო იმენა ის არა ექსელს ჩუსტ იმენა მინა თემიდან არ გადაგდა ტრიქს აი ნახე ეს თუ ხა უმარასავით არ დადეს და მე ვყოფ ვორ ბრმა შეხედები იმენა კოჭალია ეს ანდროიდი კიდადეს იმისავით ე მიშისავით მაგრამ და ანდროიდი მიშისავით იმენა მიშო. ოცა დასტოინია ეს. ხო. არა, მაინც რეკის ვერი უფრო არის მიშო. ის შეიძლება ექსელა მოახე, რა გმირია. ექსელა? ექსელა. ექსელა მართა ექსელა. ვურსა. აი ექსელას არ გვინდადის. იმენ. ცხარი ჭამია. ხო არის ეს ბიჭო იმენა. გელი არის დათვი. იმენა ვურსა. რა დათვი გელი არის? დათვია. აუ გელია. იგავს ექსელას და თუ ეს მიგელდება. თვითონ ამბობს დათვიო. ლუკას კილებს კითხულობს ხალხო, ნახეთ, პირველად ანა ისი ცხოვრებაში მე მგონი რა ხდება, რაც AFK არის. უეჭველის კილებს კითხულობს. აჰა, სულეგა. გადაიქცა. წაი. ტრანსლეიტი ჯია. რა ხდება? არმია შემოგვესია. ანუ რა დონეზე გადავუპატში გამოვიდა? ურსა ნაიქსის ლეინს ოდეს მე ნახავდით გეგონათ? მაინტერესებს ესეთი მეხუთე პოზიციის გეიმპლეი რაც გააკეთებს.
Excelas чувство пиронеба. Ну мы будем нервить, да. Ай, дай цолинг, я вон ахат. А котел шраки, ой, версии на удик. А, кстати, ты давно кумас, иди, я ще проблемы. Ой, скоро могу. Рейнса, пики, иди. Бо. What? Это пьюри агара, пичо? Брейн, бейн, само цол. Ор, гадо. Армар, демочи, куда упахас. Рип, бейн. Ор, ты вилогипус, мова нацис. Гадо, вот, отхас. А, ну, могу, скоро могу. Мравис. А, все, я говорю. А, хоро могу, хоро могу, сим, то не член я не алиста, я могу и привык, что я хотел бы сказать, да. Ах ты, байс, чем не гай. Ну, аргад, да, убить. Ой, снарди эту смартфон. Митхай, я смартфон бьяри. Я тоже стримиден дава абандон, не бехло. Не буду я рари, я смартфон бьяри. Не буду я рари, я смартфон бьяри. Окей, я рари, я рари, я рари, я рари, я Мы гони серьезно проблемы все арен. А, офили гави сахси ра, ра гинда да чи. Саткмели гамомели, я ისეთ მოსაწყენი თამაში. Я не знаю, как бы шел. Я не знаю, как бы шел. Так, Nike's ulti. Устат. О, устат, пациенты MSI, да, тут мети, я рада. Говорю, о. Элсбон, шуйда се омостати, икус левелзе. Ану из Олафери, ту саппорт гар гай шуид соцен. Вайпери мог вас солозе. Ау дирдево да. Экселос, там нет улот, легендер фанас линь сакипско. Ага, схвата шо ирс, игры царари. Имиторо... Ты царари, сам сексилев зан. Челленджерзе, ара, экселозе, ара, комментарс пасхоб, если сайтебзе арчитавену. Челленджер моудзе, ари, рамденіме гунди. Ого, рамденіме, да, хлобит самиян максимум отхи. Омелец, швиднахевари, вакей еверенджи ариян, мара, майнцкам удиян, если турнирзе, ну, матчмейкингс, чо би я, ол, чем тхуваш. Ну, ага, спулиц ариян, уирис ганмолубаш, если асас евро, сорас евро, Чамши дангай хулиганодис, рабочий робот. А мы спинасем за ещё идея скрин сварим, сари ахал пачу тестов да. Хо, ну ахали. Наадрот могуция дамтавреба а есть миткуина. Наадрот могуция скрин дамтавреба, раз гараж контролёр гагострымас ямонобис. Чуэни ара, тхуэни сэ хо тавстав. Ава ме, ава ме. Чемдэ ми гапи. Мишел Гидеров, сладкий чай. Я бесил из продавин гамовой, не зустал. Ау, притал комментарий был на амон, вот ходил, мы сюда ушли. Ау, кушин, халху, аруйцы, вини, ауит, сахеми, бьян, махсу, смара. Рамдени ми исет сасацило комментарий, да, иц, эрой. Ау, иси, оля замага, не мазеви, гаипи, оля замага. Ибс, сахеми, тут телефон, что мы не тихозам, бачал, что... Чтобы мы могли, чтобы мы сахар сацаны газели. Ам,
აი მართლა ძალიან მინდა მაგალი დონეს. ნომერი უწე. ან ტიპი იყო გუშინ კომენტარებში, ვისაც ტელეფონის ნომერი ეწერა სახელად Twitch-ზე რა, Twitch-ზე რა იყო YouTube-ზე. და ვიღაცამ გაუძრო, რომ შენ რო როგორ გაუძრო? ჩხუბი რომ ან ინტერნეტში ჩხუბი რომ ინტერნეტში აგინებდი სახელი დაწერა ხთხოვე. სახელი დაწერა, სახელი დაიდოს ბიჭო დროზე და რაღაც. იუტუბ ნომერი არ სალონ მაგა არ მაგრამ მაგაზე უარეს წავიკითხე რაღაცა მივრჩერდებოდი იმდენი ვიცი ექსელი ძალიან არასტაბილურია თუ მეჩვენებო გააჩნია ოთახში ჩუსტის აა მივაცა და წერე რომ ისე რაღაცა ექსელის ჩუსტი არის დროფებმა იმაში ტიშიო ტიერ 6 იტემიო და ექსელის ჩუსტი ჩემ ტრონი დროფავს მაგა იმენა თანოსის ღელი ექსელის ჩუსტი. აუჩი დაბადების დღეზე, ა, არაფერი. კინაო წამოს. ჩუსტის ფორმის ტორტიან, ხო. ოპ, რა დააგდო? მანგოს ხე. ისე ისე ხარ, ანუ ხახო, ანგარიშებს დავწერთ მე ჩვენ და ექსელს ვაგროთ, რომ იქნება ნაიკის ჩუსტები უყიდეს რამე რა, იმიტომ რომ რემბოები თუ რაღაც მემბოები ასე. ეს ყველაზე ბაზარზე ყველაზე იაფიანი ჩუსტია, ხო თუ მეჩვენება? აუ, ბაზარ მემბოთ რაღაცებია სულ. რაღაც ეგეთი არსია, მემბოთ რემბოთ რაღაცაა. რა რემბო? მემბო, მემბო აცე. მემბო? და ხო იცი, მაგში უბრალოდ რა არის, იცი? ჰა. იმაზეა რა ქვია რა. ნუი პრობა რა ქვია მაგას. ხრიწზეა ბიჭო, გარდაო. ანუ ზოგადად მადლობა უნდა ვთქვათ, რომ თითის გასაყრელი პლოსტები და რა მას. ეგეც მაინც უკვე სხვა ლეველია ეს. არა, ერა, ჩუსტები და პლოსტები და რა არის? ჩუსტი. ბიჭო, რა საშინელებაა ჩუსტი ვაფშე? ან არ ვიცი, ეგრე რამეზე ზღება, არ ვიცი. ეხლა რო იყო ბიჭო შარშან, ხო მე მგონი, ძალიან მოდაში რომ შემოვიდა გოგოებზე რა. შარშან არისო? ყველასთვის ყველას რო ჩუსტი ის, ბიჭო, გიჟდებოდი მენან აი საერთოდ ნამდვილ დოტა სტრიმი. საუბრობთ მოდაზეც? ფრაზე ვიცა. რაზე ვისაუბრო რა და? ჯონ ისეთი ჩუსტებია, ცოტა რომ აი ბებია ჩემს რო ის 90-იან წლებში. არა ბიჭო, ეს უშტადე მან ყოველს გადაობა რა იყო, იცი რომ გასაგებია ეს 90. აი მიდიოდა ეს ჩუსტები ხედა 100 და 200 300 ლარი მიიღებდა. დოლარი, დოლარი მიიღებდა. ფუნტი. მიაწერდა ექსელს და თავის ბრენდ ბენბოს. ოხ Вообще монаспас чувствები რო გამოუშვათ, ოღონ უყურე. ჩუსტების მთელი სერია იქნება მონასპა რა. ანუ ჩვენი შავწითელი. ეს ეწერება Excel. არა, არა, არა. უკეთეს. შავწითელი ფერში მონასპა რა და მე Golden Limited Edition-ს გამოუშვათ, ოქროს ფერს მხოლოდ 10 წელი დამზადდება Excel-ასი რა. აუ, რა ხადაობა, ბიჭო. აბა დაპირდით მიიყიდით Excel-ას ჩუსტებს. Limited Edition Excel-ის ჩუსტი. ან ახლაზე იაფი არ იღებს. ანუ ვინიყიდის ჩუსტებს რომ გამოვიდეს. სახში რაღაც ვია ყავა. სახში მოძროდის იმათავო. სახში სახლი სადმა თქო. ეგ რა სიტყვაა? ეგ რომელია? მაგრა გამოვტყდათ. აუ იუბარი ჩუსტი. აკ სახში ნეხარა უფრო შვილიშვილი დამოხვდა შულს. ანუ სამწუს იყო რომ დავტოვა. ოფიცი მოდი სამწუს იყო ნიკუჯა თორმე მე შვილი. ისე ნეხარა რო ყიფო. Powered by Excel-ოჩი. ბიჭო, ერთ წამს შეამოწ მე რა ნაისტალკერი რა ვანკია, ბიჭო. Night Stalker-ი ლეგენდია რა რე? ბიჭო, ლეგენდა. Excel რატო აქვს ლეგენდა და ლინს? მართლა გეიმს? Network-ზე შეიძლება. ნუ ახლა გავიგებთ ძალიან მარტივად არის თუ არა Smurf-ი. არ არის? აა, ტიპი Smurf-ი არ არის, მე მგონი. როგორ გაიგებთ? ო, რავში, ჩემ 1000. არის მეთოდიკა. მეთოდი. აბოგნიგების ბრინდაი შეხედე. არსებობს მეთოდიკა. აი, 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 Excel-ში ზის ახლა ტრიკი კი არა და X-ო. ა ქრონოს ხმა გავიგე. რომელიც წარუმატებელია. ტიპი უყურე 531 ფეიზ მიჭერილზე დადის და 1800 აქვს სიცოცხლე. ეს ურსა როგორ უნდა გააჩერო? აი ეს პროგ გაიწეს. ქრონოს ხმა გავიგე.
საღულ საღულ მიშო მიშო ვოიცდა ადო ქრონო ხო არა ანუ ექსელა გააჩერა იდეაში რომ გაიტრო აა ვოიცადებდა იდეაში არა ბიჭო ექსელა გატროლა აა უეჭველი ხო ეს პლუსები რაზე გაისპამა აა ვირიყდი შუსტებს აა რამდენი კილა ინეჯი იზო თამაშობდი ოპა ბეინი ოჰო ისა უსა მაინტერესებს სადაა მაგარი გადაობავს ახი გასტავის ეხლა რა მოხდეს ჩახტეს ის აი ეს ხოიც დრამს ჩახატო იდებს არის ისე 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 ხომ არა, ხო ხო მიზა და უნდა შემოვიდა. უნდა შემოვიდა მაგამ შენშიო. ხო ხო უყიოდა ძა, ვერ გაიგონეს. შეიძლება. აა. ვერ. ტრანზი არჩევდა. ეგრევე ბაშენი. კონორ მაგრეგორის ის რო გამოვიდა. დრესნა ჰედსეტი. ექსელასთვის ეგეთი რაღაც. არ იქნება რა ცუდი. რაღაცა რაღაცა დააბრენდოთ იტექსში რა ესე ვერ გავატარეთ და ვერ დავაიგნორებთ ამ პერიოდში. ეს რა? ლუკას პლედი სერგე უნდა გამოუშვათ და ექსელას შუსტები რა. ო, რაია. მიშას ის. მიშა დავასმოთ კომედი შოუში კიდე საყურებელი გახდა. არა, მიშა ხალხი უყურებს. სათამაშო უნდა. ნახე, ვაიპერის ულტი ადევს და ტიპი მიფრინავს, ნახე რას გარბის. ა ამ კომბოში ყველაზე რა დამოხდეს. ეხლა რა მოხდეს და ჩახდეს ისე შენ დავს. ანუ ამ კომბოში ყველაზე გადაობა მომენტისაა, რომ ურსა რო კვდება. ნაიქსი რო რჩება, იმენა ქალი რო ბანაობს და ისო ჩამოგლიჯო, ფარდა რო ჩამოგლიჯო, აი ეგრეჭ. ოდი დაგაი. ექსელი ცხობელია. ნოვა. ბენი აი ფკარატოს სპელს დააჭირე ადამიანს. ოპა, იქს ამოხდა, თვითონვე თავის თავზე აიღო, იქ ექსელა სტანდარტულად მიაკლეს. არაფერი განსაკუთრებული. ამას ახალი არაფერი. ნო, ბიჭო. ჩუსტოფ ტრეველი რო დაამატონე დოტაში. აუ, რა გაიკენცლა შენი. აღარ შემიძლია ექსელა სტროლა. ეს თომა ვიგებ უნდა მომიყავო ტიაის. ოჟი ლოგო ხარშავს გულს. ანუ ტიაის ჩემპიონებს აძლევენ ხოლმე ბეჭდებს რა თავისი ლოგოთ და ექსელასა ჩუსტი მისენი გაიქვი. ოჟი ორგანიზ ლოგო ხარშავს. აი ფარის დაბლო ჩუსტი რო იყოს ეხა ეს ტიპი. ჩემთვის ეს ორგანიზმი უჭირავს ხელს. ვაი, ეს ფაგაიჩი ბიჭო. რა ორიგინალურად დადო იდეა, ეხლა მონასპას ლოგო ტიპი ფარიდან ხო გამოდის და ჩუსტიდან რომ გამოვიდეს. კიდე აიყოლიეთ რა. აბა იდეები. მაუსი გავაკეთოთ ჩუსტის ფორმით. ეგა კაცო. ეგა აკუ იმხელა მოუსეხ მალას ჩუსტის ფორმის არის. აქ შეიძლება არასწორ სპორტში მოუხდეს. კერავი უნდა დაგვანაჩი. ახი რას გარბი შეხედე. არა სპორტ. რას არის ეს არის? აუძი. როგორ? არავინ რას ერთი კაც შეიძლება მოუეჯდეს. შენ რა ვიცი? აუ, ყავთაში თუ იგულის ხმა არ ვიცი. ოპა, დიდებული კრონო მოვიდისგან. მე time dilation უნდა გამოიყენო. ოპა, შემოყარე კრონო, ბიჭო. ექსელი წყინვალია, ლაგუნა მოხდა იქ ნეკნებში ნაისტალკერს. აი კრონო რომ მოიპარა. ო, რამდენი ხანი გადმოდიოდა ვინქსი, ვაიპერის მიიცვალა. ას გარში შეხედე. კარტის ბიჭო. თან უსე გასაყარებლად არის. თან. ლინა ნახოთ შეუდაიგებ ესა ვარაუდოთ. ვაიც რეგერე აიცილეს. მაგრამ ლინა მოიცილა. და კიდევ ერთი საკმაოდ მარტივი ქილი. ეს ტერპორდამ დელბუჩ ხუადოდა ისე. ისე წველი გამოვიდა ხა ერთი. ნუ გამოდის. მოაკითხა. ოპ ოპ ოპ.
აუ რა სტილავს ტიპი რუბიკი თიმი. ოვა, ნახე აქ ეს იცოდი? იკონი რო იხატება. რა ჩვენ ნათამაშები გვაქვს ახალი. მომი არ ვითამაში. ერთი ვითამაში და აი ღმერთ ვაფშე არ ბოტო მართლა. აი აქო მოვედი აქეთ. აი ეს წავიდე თამაში დავამთო რომ ვერ ვნახე რუკაზე. მე რუკა მეორე სტრიმია ზედიზე დაბობდა. ვიცით რომ აი აქეთ ხარ, ვიცით. თუ მოხდა. ვიცი. ალბათ. გინდა დაჩეკი აი ლაივ რეჟიმში ჩემი ბიბის ფოლოვერი ხები. ოპა, რა არის ეს? ამას მისცემს ლინას. ნეზერ შაულიო ჩემი. ა მომენტი მასა შეიძლება მეჯიკ რესისტი არმორი აკაი იტემია ბიჭო ხარ მინუს არმორი ხო ვიცი რომ მინუს არმორია მაგრამ იქეთ თუ არ ყავთ ვაფშე ფიზიკალი ძალიან კაი იტემია მინუს 4 არმორი ბევრია ისე მინუს 4 არმორი ისეთი არაფერი მაგრამ პლუს 20 მეჯიკ რესისტი ძალიან მაგარი მე ყურე მაგალითად ანდერლოს აქ ახლა 95 ანდერლოს პაიპი უდეს არა ვიკაი მაგალითი მაინც და მაინც არ ვიბაზოთ ეს ლუკა ხედი ის წამოწოლილია ხო იქ ნუ ლუკა რაში მაგრამ ო წამოწოლილია ჩემი გუნდის კაპიტნის გეიმპლეი ჰეისტი რო არა იყო ტიპმა აგი ლუკა ლუკა კოლია ხალხო იცოდით იქსო ლანჩკაპის ლეგენდა ანუ სუსაშენ ლანჩკაპი ნახე ხო ჩანაწერები სოლო სოლოზე რომ მოიგო ლუკა ნახე მე პირს ხოლა დაჟე აუ იცი რა ნახე მაგაცია როშანი ჩაიდო ის ხო ჩაიდო? ლუკა ხო ჩაიდო? ეხა როშანი ჩაიდო. ა ფეილი ვერ დაინახე. ანუ კიდე ზოდა ეჭა. პირველი ცუნდა და ახტო მაიდრა მოძი. ეხა ნახე აი პლანტოს გამო. აუ საშინელება ხდება რუკაზე. მე მაგალითადაა ეხა. აუ ყველაფერი და ეს. უნდა მოხდეს, უნდა მოხდეს. ну гацац до урса амасобаши хроносферу агар акт мне мეგობრულად დაიშალნე нас мизис ова чат а ისე სუტერდეიტე ნა ლაგუნა მოხდა საკმაოდ წარე მიშოს ოპა, უმარა ყოლია. მოკდა უმარა. ნაღარ ყოლია. სტამი როგორ მიიქცა? ლანჩკაპში იქსო იყო. ქირაჯი ვარიორსი, ანუ ლანჩკაპის ჩემპიონებში. თუ რამ კაზანში. ოპა, თევზის ფილე გააზრო მე. არ გავს ორაგულს არ გამაგი, აი ეს რა. ანუ მახილებ ხაროგნოს ორაგულს მოკვდებოდი. შენიცაც მოკვდებოდი. ზუგულ ყველა მოკვდებოდი. თავურე სტრიმზე რო გძინავ ზილში არ გაიყარო. ზარო სტრიმზე მოკვდები. ეხლა, ეს ფას სტრიმზე თან. მაგას დიბენდება რა გიგო. ვაი პირა მაგრამ ახლა მინდა კონსერვერ. ნაიქსა ტერორ ბლეიდში. ნახეთ, დაუტესტეთ, მაგრამ მაგ ტელეკომბოს იდეა არის ის, რომ გმირი უნდა იყოს, რომელსაც შეუძლია თავიდან 10 წუთიდან ხოცოს ხალხი, მაგალითად ურსა, ფანტომას ასინი. არა, ფანტომგა არა, იტემებზეა დამოკიდებული. იტემებზე არ უნდა იყოს დამოკიდებული, იმიტომ რომ ლეიტში ახლა ტერორა იქ სულს რომ გაფარვავს, მე იქ პლუს 20% მუმენტ სპიდი არაფერს არ ადოწებს. იდეა არის რომ თავიდან უნდა შეგეძლოს გმირების ხოცვა. მე მაგერთად ნახე რა კატასტროფა. აჰა. ერთი წუთი თუ დამიტავ ძალიან გაღადავთ. მინდა
აი დაუბრუნდით. ქრონოდაი. თამაში რა ხდება? ქრონოდაიო და დავკარგეთ ომარი. მაგრამ ექსელას კიდია. რა სამუდამ უპიადე ეს? ხელებში ის. მინა კატალოგი იმა. და აქ არა, კამპიკ შანსი არის. Ну, а имя зили номерия ещё тамаша. Финал же выводила. Ноу Валера. Валера, кау. Ноу Валера. Чё Валера зия базари, бичо? А, чавися. Эсен хоицот. Има 150 евро сикет мимценди, ро эс турнири ар гамэстрима. Шен винес рамэс мисце. Эй. Ай, мама. Так, а зале, там да провод вагина. Вигерс финаша. А, давай. А, дроды зараз там тури дрес. А у нас типа зараз чудя. Браво. Чеми ком, როგორი მუშაობს? Бича, сваташевис ის ვერ ნახე რა, ის стриმი რა იყო, ვესკის, ხო, ნახე ვარ ფინალი, камбеки რა, დაუდეთ. Короче, იქცმა ოთახში ხდებოდა. ანუ მართლა ხორვატიას გაუტანეთ და ექთემები წავიდა რა. ხო და მაგის რიფლეი დამოვიწყდა რომ ენახა. როცა გადავა აკრო 700 კაცი იყო და რო კიო კამბექი რო დავდით. აი რა ხდება. ახლა დავისვენოთ ერთი 3 წუთი და დავიწყებთ ფინალს რა. საჭმელი მოდის. ო 5 10 მოვიდა ის უკვე. ხუთი მოვა. Predatoris izize. Rame tsera. Ragats ragats mizezebis gamo ar minda ro daotsero, magram sheigizliat ai ak momtserot piratshi. Da ma kitkhode gipasukhebt. Madloba. ასევე სადوار ო არ მოგერიდოთ მოწერა. ამ ძალიან უნდა სპამავთ ახლა. პრედატორის იზიზე მეთქი, სხვა საკითხზე არა. აჰა. ან ინსტაგრამზე მომწერეთ რა, სადაც ვიქნები რა. აი, მოკლედ 5 წუთი ვისვენებთ და ფინალში იმედია კაი სანახაობა გვექნება. დაკოს თუ იმაზე ამბობ ვესკის სტრიმზე, შედიხარ მონასპა TV-ზე, YouTube-ზე, უბრალოდ ვიდეოებში გადადიხარ და ბოლოს წინა არის. ანუ Dream League არა და ვესკი. მეორე ვიდეოა რა. დაგიბრუნდებით 5 წუთში.
დაუბრუნდით. აქ ვართ, ხო, კი. ო, ბოდიშ, ცოტა გავერთე. ჩვენების თამაში უკვე დაიწყო. დრაფტი ცოტა არ იყოს. გამოვტოვეთ. მაგრამ ვისებით დავეციოთ. მე აქ ჩანო არ? არ ვიცი. ეს კამერა ვიგა. ო, დრაფტი გამოტოვეთ სამწუხაროდ, მაგრამ თავარი თამაშია მაინც. ვახტი. აგო მოკითხვა მონასპასკანს, მო. მაგრა გვაცინე საღოლი, მინა. ეს რა არის? Adidas რა წევა თამაშები? აი, ოკეი. აი, გადავხედოთ ახლა drafts. X-ო იქნება what? მეხუთე პოზიციის პაკი ყავს. თქვენთანაც ესე აჩვენებს ხო, ხო? Excel-ი თამაშებს ნაგაზე. საკმაოდ კარგია. Geomen იქნება IO-ზე. Winx-ის ცნობილი ბრიუმასტერი. და კოჭოლ შრაკი ეთყობა ერთი ხელი. არი. ხო, აჩეხება. Adidas-ი რა რო ფლობა. Temple Assassin Lone Druid-იო ტიპმა იმედი. აი, ტიპი პაპში მხდებოდა. იმედია ვის არ არის Admiral Bulldog-ი რა. Abaddon-ი. ბიჭო. თუ ბიჭო. აა Phantom Assassin-ი რა, აი ისეთი აქ თუ გამოდი მაგ ხე. არა. ისეთი არაფერი. და ტუსკარი. აი, ძალიან საინტერესოა ესეთი გაბედული ფიქი ადმირალის. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ 14% მოიმატა იმის ლონდრუიდის მინრეითმა. ნუ, ვაფშე არ წამიკითხავს ლონდრუიდს რა შეუცვალა, ისე არ მაინტერესებს. არავის არ წაუკითხავს, მაგრამ. 14% მოიმატა. აი, 2-2-ზე გუნდები გავცვალეთ. აი, ხა ტუსკმა დაიჭირა პაკი, რომელიც გაირუტა ბიჭო. პირველი რაღაც რუტი. პირველი ლეველიდან რუტი გააძრო და 5 HP-ით გამოძრა. ყველა კურიერის ხალია. დამიდე რა, ეს ჩემი ტელეფონი, გადავხედა ხოლმე კომენტარებს. მე შეგალი არ ვიცი. ჩაბის მერე. ჩაბის აა ექსელას ნაგა. ექსელას ნაგა, რაღაც try hard mode-ში გადავედი, ხო? ახლა ფინალიო და first blood-ი გაგვიკეთეს, როგორც იქნა, სა. სად მოკდა? რუკაზე ისე შევიდა. აა დენეისაპირებდა. ძალიან კაი, როგორც ჩანს, ამჯერად კონკურენცია იქნება, როგორც ფინალს შეეფერება. კოჭლავს ომარი. ხომ არ ნიცის რომ იმის ბაკლერს გაჩვა შეუძლია? და კი. ლეცოდინებს. მაგრამ ორი რეინჯი ყავთ და ალბათ მაგიტო აქვს ჩართული. ხო, ანმიუტი ხო გავაკეთეთ, კაც. კი, ფინალია, ფინალი. ეს ჩაკეცავს ერთ კომენტარს წაიკითხავს ხოლმე. გრძნობრობისა ესეთ კომენტარი რომ უნდა უპასუხო. ხოთი რომ უნდა უპასუხო. აქ რა ხდება? ბრიუმასტერი ურტყავს. მაგრად ფის უტყავს, ჩვენ ურტყავენ? არა, ჩვენ ურტყავთ. ფანტომ აი ქცილოს, სანამ აბადონს დაუძლევთ. გადარეკოს აპირებ და გისმით მითამაშობს ე, ლუკა? ვისპით თამაშობს მიშო. ო, საინტერესოა ესე. ოპა, ეხლა ძალიან დიდი დემიჯი აიღო ტემპლარმა. What? ომარ. ეს ვის გაუგედა, არ ვიცი. და აქ ნაგა ექსელი აბანაობს სტანდარტულად. აბანაობს.
რაღაცის კურიერი, Excel-ის კურიერი მოკლა ტუსკმა. და მე მგონი იტემი მოქონდა, ხო? ვისპზე რატო უნდა იყიდო არკამი საერთოდ? ოპა. ახლა პრობლემები აქვს აქ მიშოს. ო, ცდილობს რომ ხე, ო, ხე დარგო, ყოჩო, ყოჩო. აქ ბადი ბლოკინგი ვინქსისგან. ტემპლარ გაცდილობს კი არა და ფანტომკა დაინახოს და მოკლა კიდეც. აი ხა ჩაიკეტა ვინქსი, მე მგონი გამოსასვლელი აღარ აქვს. არა, არა გადარჩება ამ მომენტში. პირველი სპერის მანა არ აქვს. ნამასობაში ექსელა გაიჭერა პირველად მე კრიპსტატით. ოპა, ტუსკი მოკდა. დათვი მე მგონი არა კომფორტულად გამოს თავს, ხო? საინტერესოა ტრიკის მეჩაპი. ტემპლარი, არა, თანაბრად არიან ლეველში, კრიპებშიც, ხო? აა, კრიპებში უსწრებს ცოტა. არაფრის თქვენი სიტყვების ნაცვლად. ჩარტო მეორე. კაი, რა ხდება, აბა, ეხლა ტრეიდებს ტემპლართან, მაგრამ მე მგონი მაინც დამაინც მოგებული არ დარჩა ომარი. კურიერის არ ყავს სავი რომ მოიდანოს. ისე რომ ტრიკის კურიერი მოკდა წერა. ხო, მაგრამ სხვა რომ მოიდანოს თავისი კურიერი დაუდგოს აიტანი. მეგორი ცარი კი. აქ ჭიდაობენ იქსო და ტასკი. ამასობაში ექსელი. ვა. აქ პანდა. საინტერესოა თუ მოახერხებენ კილის გაკეთებას, კრიტი, მაგრამ არა. აკოტიკ შევიდეთ. ნახეთ ყველა. ვიცი თორნიკე ზაქარიას დიდი მადლობა გადაგდო. ახლა ძალიან დიდი მადლობა თორნიკე. ამას პირადში მოგწერეს თუ როგორია? მონასპასიბიში. თორნიკე ზაქარიას მადლობა რომ გვაცინა. მიმი ჩაგვიგდო ექსელად. ოპა, ახლა უკვე ვეღარ გადარჩა ტემპლარი. სოლო კილი აქ ტრიკისთვის. 3000 ნეტვორსით ლიდერობს ლონდრუიდი. რა საინტერესო. ძალიან გაძლიერეს ლორდ რუინი. რა გაძლიერეს? ლორდ რუინი თუ რაღაც. ლორდ რუინი. ხოაი, ხო. ლონდ რუიდი. ჰა? ლონდ რუიდი. ლონდ რუიდი? რაცა რა ერთ. ანუ ლორდ რუინი ნიშნავს ნანგრევების ლორდს და ლონდ რუიდი ნიშნავს მარტოსულ დრუიდს. მგონი არის განსხვავება. ოპა, ტუსკი საკმაოდ კარგად ნადირობს მესამედმა კლა, მე მგონი კურიერი. ა 3000 ნეტვორსი შეასრულა ნაგამაც. ო, ახლა პარალელო ეცდება ამოკლას, თუმცა ფანტომ სტრაიკით. ტუსკმა კიდე თუ მოგვიყვა კურიერი, გავგიჟდები.
მეოთხე კურიერი მოგვიყვადი, მო ორ წუთში რა ხდი, ბაჩი, გადავფიდეს თუსკი, მაგრამ ტრიქია კიდევ ერთხელ სოლოზე ყოველ ტემპლარასაც ის, მე თამაში წაართვა ტემპლარს საერთოდ. ჩვენც გვანახეთ, განახეთ რა. აუ დავდეთ ამ ის რა. გულს დავდეთ რა. და კომენტარებით ამ ლინკი და იმას კიდე. კომენტარებში ჩავობდი? ო. აუ ეხა ძალიან კაი. ისეთ ხო ძიაო შეიძლება მალე დიანა ჯოჯოა და ზარო გიმაშვილი დაასათ. ფენიერი პლეი ხო. ვინქსისგან ძალიან კაია იშარდის მე შეუბრუნა პირიქით მოკლა ტუსკი რამხელას იჭილება ეხა ჯეომენი შეიძლება შეიძლება გავიდეს ამ სიტუაციიდან ცოცხალი მანა არ აქვს ტელეპორტი თუმცა ეხა ტრიკი მოვიდა და პირიქით შეიძლება შეუბრუნდნენ ლონდრუიდი რა შევა მასოფიში ტოპ ნეტვორკზე არის კიდევ ერთხელ ტემპლარის გადავიდა ჯანგლში კაკრას აირონ თალონის დაუდროპა. აა დინკი ადიდებო. ძალიან დიდია. ვაიმე, რამხელა დემიჯი გაკეთდა ეხა. ფანტომ კაზე ცდილობს აბადონი დაასეივოს, მაგრამ ტრიკიც აქ არის და დაბლოკილი ტრიკისთვის. ძალიან აკრეფა. კინოსვა. შენი რა თამაშობ, თუმცა ლონდრუიდი ამასობაში free farm-ზეა. Mask of Madness-ი აქვს უკვე. ოცი ხება ნაგას. ანუ ნაგას ნორმალურად ასავარო დიფუზოზე წავა. მიქსმა და პანდა იო ცოტა იშვიათი ლეინია, მაგრამ ძალიან კარგად ჩაიარა. What is really is what is? ო, რავი, იო, პანდა ისე ძლიერია და მე კიდე იო. ძალიან მაინტერესებს ლონდრუიდი რის გაკეთებას აპირებს. ჯანგლერია ხო ის ის ამილთაური გამოყანეთ უკვე? კი, მიდის და ტოპიც. ახლა აქ რაღაც შეხლა შემოხვა, ლონდრუიდი ფეარი გამოიყენა, თუმცა ძალიან ლოუა. და ახლა მოკვდება. მაგიდა ფარმარა მოკდარიყო. და ამ სიკვდილის გამო მექსიმუმ გადაასტრო. დრინკოილიც გამოყენებულია. მერანერად ვერ დაგვიდეファン ახლა towers ერთადერთი რაც დარჩენიათ უყუროთ შორიდან უყურონ ა იდე ვისთვის მაგრამ მახინჯის გიმი ოფიალურად რა ზა ტიტულები ერთსან ის რაღაცა გულე რა ნა რა მას ვერ იყიდი დავით მაგრამ 12 თინეიჯერი ხარ შე გული ხო ძალიან ცუდი არ განა გამავშეს იოს ეს შეიძლება საერთოდ აგეიქვა. ა არ გაქვს? რე რა კითხოს მისო? ოი, გარკანა რო ორფონ და კომპენდუმი შემორჩენილ იყო გავაფრთხილე. ლონდრუიდი აქ ჩეულ ლუაში დაუბრუნდა ფარს, მაგრამ ვერ ხდება რა უკვე თავის ტერიტორია აღარ არის და ნახოთ ამის გამო დაიჭება თუ არა. აი ხო დაინახა აქ ვინქსმა და თუმცა ტრეპებითაა გარშემორტყმული. აქ რაღაც პატარა ფაიტი ჰქონდა, მაგრამ გადარჩება პაკი, პირიქით შეუბრუნდება, დრინკოილი უნდა იყოს ეს და გამოუყენებია. პაკი 9 ლეველი რანაირად არის.
და ტრეველი რა თვალს მე12 წუთზე 5-იან ფაქს. რა ხო ამ წინა თამაშიც მე10 წუთზე ქონდა იმას ლუკას მეკი. მეკა რა რანაირა და ნუ რა ხო გიგიბეთ რამე ახალია? ჰა? ამ გიგიბეთი აწერია გიგიბეთ. აჰ. ო, ექსელას იაშა აქვს უკვე ძალიან ძლიერები ვართ, გრძნობთ ამ მომენტუმს. ფანტომ ასასინს ჯერჯერობით არაფერი არ აქვს და ბეთლფური არის მისი შემდეგი აიტემი, რაც არ ექნება ერთი 5 წუთი მინიმუმ. და რომც ექნება 5 წუთის მე მაინც ვერ შევიდა. ამასობაში დაუყვებით ტიერორებს გავფიშოთ რა გინდა მიკრო. რა არის? თავს უიხრა ხოლმე. აა მეთქი მიკითხები ამასობაში. ოპა, რელოკეიტი პლუს დრიმ კოილი ახლა დროიდზე და აქედან მეგონი გამოსავალი არ უნდა იყოს, მაგრამ რა იყო ეს? გადარჩა ტიპი. აი ხა ტემპლარი შემოდის, ტრიქი ძალიან დიდი დემიჯი აუტპუტი აქვს. ვოლრუსი გამოიყენეს, მაგრამ არა ჯეჯეობით არავინ არ კლება. აი ხა მოკლა ტემპლარ ასასინი, იქ დაითრიეს პაკი, თუმცა Song of Siren-ი ძალიან კარგი Excel-ისგან და ასეტაპებენ ხა იმედია სტანს, ნუ მოკლა პოდატ. ეული გამოიყენა ტრიქი, ნეონელა ყველა კდება, დრუიდი ლოუ არის, ფანტომ კაც დიველს გადარჩენას. ამასობაში ხურდაში გაიყოლეს აბადონი. Ну აქ დრუიდის ვერსად ვერ წავა აქედან. მაგრამ არა, შრაინი გამოიყენეს. ესნეირი მილისი კვდილით წამებით მოკდა ამ დრუიდის და ფანტომ ასასინს. Ну არაფერი არ დარჩენია ახლა. Ну გასაგებია ფანტომ გასის სინგლ ტარგეტზე წასვლა არ უნდა, დეზოლატორის ყიდვა. რაღაც კლივი ჭირდება ნაგას წინააღმდეგ. აი ხა ვინქსი დაიჭირეს, მაგრამ ნახოთ, არა ექსელა შევიდა აქ დასახმარებლად, საკმაოდ გაბედული მუვია ექსელისგან, დარჩა ილუზიების გარეშე, ხა ტრებზე გაივლის. მაგრამ არა, იქს დროულად მოვიდა და ასევე მაინც ძალიან აგრესიულობს ექსელი, ვაფშე რასაკეთებს ვერ მივხვდი. აი იოს მოვიდა, ესე ძალიან კარგი და ანკა ეხა უკვე გასაგებია საკეთება და დაიბეიტა დრო მოიგო რომ ომარისთვის და ჯეომენისთვის მიეცა საშუალება რომ მოსულიყო ტრიპლ კილი აქ ჯეომენისგან და ვერსად ვერ გაიქცევა. ხო, ომარისგან და ვერსად ვერ გაიქცევა აბადონი ულტრა კილი, ნუ რაღაც ჯეჯებეთი ძალიან სერიოზული პერფორმანსი დადო ომარამ კოჭოლს რაკლე. და დარეგენდებიან გადავლენ და უკვე თავერსაც წავიღებთ. Ну, ცოდნია ლეშრაკიბიც რა გინდა. ომარას. ცოდნია რომ იქ. ეს რანაირად დაბრუნდა, წერან რელოკეიტი და გადავიდა. არა, ფეთ სამოვიდნენ ეს. ეს რელოკეიტი არ. უფ. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი. 15 წუთზე უკვე 16 წუთზე ბარაკი აღარ აქვს. მოწინააღმდეგებს. აი ამ დღეს ჩაოდივით გუშინ სეკენდს რა. ოპა, დრინკოილი ახლა გაკეთდა ისო პატომკაზე. კარგად. ფოლის გუნდა. Ну, Brius Pitti გამოიყენა, ამასობაში Tusk-ის მოკდა. მეგონი უნდა დაწერო. Ну, აქ ცენტრი დაიდო და Templar-იც მიყვა და მე მგონი უკვე კონტროლს აღარ ექვემდებარება ეს თამაში. აა 11-0-ზე აქ Trick-ის და უკვე წავალ Excel-ს ამბები. Excel-ს 4 kill-ი აქვს, მაგრამ зато creep-ი ყავს. ხუჭიანი გვარი, ხო? Creep-ი ყავს ყველა. ხო, მოკლედ გავასნოუბოლეთ. სამწუხაროდ არასანახაობრივი ფინალი გამოდგა. მაგრამ მარტივი რა არის ბიჭო? ბესტო 3. აუ მე кайფებით რა ბესტო 3-ი აღარ შემიძლია. დოტას დანახო არ მინდა. ნაღდა მოიცა და უჩიქ. ა ბესტო 1. ბესტო 1. შე მაგა ბესტო 3 მიგონა ბიჭო? ხო და შეიძლება მე გული წამსულოდა. არა ბესტო 1-ია და წუთი წუთზე მოვიგებთ. აი სტრიმი არასანახაობრივი გამოვიდა, მაგრამ
Easy money ara. აბა სკრიმი უფრო იყო ახალ პაჩთან შეკრულება. ხო რა, ამ ტურნირების ძირითადი მიზეზი, კი არა და მიზანი, გარდა იმისა რომ რამდენიმე ასეული ევრო, უბრალოდ რანკების თამაშს ნამდვილად ჯობია, ცოტა ოდენ ფული მოიგო. და ანუ ხანდახან ძალიან კაი გუნდებიც იჩდებიან. ოპა, მანტატოჯი. CS:GO-სიმზე გოგა რა ხდება და ყავს მეხუთე კაცი. ინზორგენისტი. და არ ვიცი, გავსტუმავ თუ არა, ეხლა ფიქრობ კაკას მაგაზე უფრო არ გავსტუმავ, იმიტომ რომ კარტო სისტემა ახლდება და არ გვიდა ასე ვთქვათ სტრატები გავცეთ. ეხლა ვიდით მიდის ბარაკზე, რომელიც ძალიან სწრაფად ეცემა დაიაბოლიკ ედიქტის გამო. რელოკეიტ საკეთებო ბაზაში გადადის საქმეში. ა GG. Nice. ჩემპიონები ვართ, ხო? მე მგონი. ჩემპიონები. წავედი ხელობა, წავიღო რომ სიცხე. ლუკა სიცხე აქვს, კაი. კაი და საპრიზოდან თანხა ჩამერიცხო სტიმის აკაუნტზე, ხო? ანუ მე უნდა ჩავწერო, შენ კი არა. ხო, შენ ჩაგერიცხოს, მე გადმომინაცხები რამიშნეობა. უფ. მოკლედ დღეს რაღაც პატარა სტრიმი გამოგვივიდა და დასრულდა უკვე ტურნირი. მოვიგეთ. მადლობა რომ ჩვენთან იყავით. კიდე რამდენიმე წუთი გავჩერდები. რამეზე თუ გინდათ საუბარი, შეგიძლია მკითხოთ. ძალიან დავიღალე, ისე 4 დღეა გადაგმულა სტრიმავ და თანგუში სეკრეტთან როერ ვითამაშით იმენა გავტყდი. ისე ამ ჩელენჯერს რო ჩაუვიდე, კარგი გუნდი თუ ყავს, კვირაში ერთ კაცზე 500 ევროს გამოიტანა, მე მგონი სერიოზული ხელფასი გამოდის. ასე რომ თუ ყავთ რავი გუნდი, გირჩევთ. ну არ ვიცი, ყოველთვის მომხრე ვარ მე ახალი პატჩების და სიახლეების თამაში, მაგრამ 62 იტემის დამატება ერთად ცოტა სიგიჟე იყო მე მგონი, მაგრამ ნახა ოდესმე თუ ვითამაშებ დოტას, ნახა. ერთი ხელი მაგთან თამაშები, იმის რა ქვია, რაც ახალი პატჩი გამოვიდა და ის 15 წუთში მოვიგე, ასე რომ რუკაც ვერ ნახე წესიერად. კიდე რავი ამ კვირას სავარაუდოდ არა, იმიტომ 4 დღეა ზედიდეს სტრიმა, მე ძალიან დავიღალე სახლის მისამართის გახსენებას ვცდილობ საცხოვრო და მოვიწყდა და უახლოეს ტურნირი იქნება ლანსკულის მო თუ ონლაინს არ ვიცი, გავარკვევ. და ლანს რაც შეეხება კაქტუსის ლანი ახლოვდება. მადლობა დიდი გულშემატკივრისთვის. უკაცრავად რა. ომარ. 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 ესე? წახვედი? მე ვიყავ. სოდნია შეხვდა. საპრიზოდან ფული დაიდოს. დავაი ორშაბათამდე თუ. კაი. არაფერი, მოვიგეთ. რა უნდა მომხდარიყო? ვიდეო გიფს ვერ დავდებ, იმიტომ რომ დავითას აქვს. არც ძალიან გადაობა გიფი იყო. დროპ იტემ დროპზე ასე ვიტყვი, ანუ ძალიან ცუდია ის, რომ RNG ფაქტორი შემოვიდა დოტაში, რა თქმა უნდა. არც ერთ კომპეტიტივ თამაშს ეგ არ უხდება, ეგა პირველი მტერი, მაგრამ აუ არა უნდა წავიდე, აღარ შემიძლია. ო არა, ეს მომფიდობებოდი ხალხს რა. მოკლედ დროებით ხალხო და იქეთ კვირაში განვახლებს სტრიმებს. იმედია კვირას არ გვაქვს კაუნტერის, ხო? ბიჭო, არ ვიცი, არ გადავჭუდოთ. ო, კაი, შეიძლება კაუნტერის სტრიმი იყოს კვირას. ასე რომ რამდენიმე დღით გემფიდობებით, მადლობა რომ ეს დღეები ჩვენთან იყავით და გულშემატკივრობებით. დროებით.